მოგესალმებით, ეთერშია ჩვენი ტრადიციული გადაცემა Alt Analytica, უბრალოდ ცოტა შეცვლილი ფორმატია, იმიტომ რომ მოახლოვდა აგერ არჩევნები და საგანგებო რეჟიმზე გადავდივართ აი არჩევნების კვირას, ასე რომ ამ 5 დღის განმავლობაში გვექნება საგანგებო ფორმატი, სადაც შეძლების და გვარად ეცდებით რომ რაც შეიძლება მეტი ჩვენი წარმომადგენელი იყოს ჩართული ჩვენს გადაცემაში და ცოტა სხვა შემადგენლობები შეიცვლება შემადგენლობები და შევეცდებით რომ რაც შეიძლება ამ ჩვენს ფორმატში ანალიტიკის ფორმატში რაც შეიძლება მეტი ჩვენი თანაგუნდელი იღებდეს მონაწილეობას და აი მაქსიმალური მობილიზაციის პირობებში გავიყვანოთ ეს კვირა ახლა ჩვენთან ერთად Am studiat, იქნებიან ჩვენი თანამებრძოლები, მერაბ გიგანი, გიორგი ქარდავა, ჯაბაჟვანია და მეორე სტუდიიდანაც ჩვენი თანამებრძოლები არიან. Შეგვიძლია ვაჩვენოთ მეორე სტუდიაც და იქიდანაც, ასე ვთქვათ, გვექნება საუბარი ორივე სტუდიიდან ერთდროულად. Ეს არის ახლა ამ მომენტისთვის ჩვენი მთავარი კონცენტრაციის თემა. Რაც სათქმელი იყო, რაც სალაპარაკო იყო, რაც ასახსნელი იყო, ინფორმაცია იყო მოსატანი ჩვენს ამურჩევლამდე, ყველაფერი ითქვა ამ წლების განმავლობაში, დადგა გადამწყვეტი მომენტი და ამ გადამწყვეტი მომენტისთვის ყველაფერი უნდა ჩავდოთ, რაც შეგვიძლია ყველა ძალისხმევა 24 საათიან რეჟიმში, აი ხა ალბათ მომდენო დღეებში გაჩვენებთ, გადავიღებთ, ან შეიძლება ლაივითაც ჩავიდეთ და გაჩვენოთ აი მაგალითად ამ ოფისში პარტიის განყოფილებაში რა მდგომარეობა ფაქტიურად ხალხი დილიდან საღამომდე რა ვიცი ღამის რა ლამის რაღაც უცხოეთ რეჟიმში ხალხი მუშაობს რა რეგიონებში მუშაობენ და აი თქვენ ვერ ნახავთ მეორე ეგეთ პარტიას რომელიც ასეთი ინტენსიობით ხალხი რომელსაც არა თუ არაფერს საშუალება არა გვაქვს იქით დაвихმართ და იქით რაღაცა ხელფასი გადაუხადოთ, არამედ აქეთ რო გვეხმარება ფინანსურად, მატერიალურად, ძალისხმევით იგივე ხალხი მოდის და მუშაობს 24 საათიან რეჟიმში და შეუძლებელია, უბრალოდ უფლება არა გვაქვს რომ ეს ამხელა ღვაწლი და ძალისხმევა ჩვენი თანამებრძოლების ამან უკვალოდ არ უნდა ჩაიაროს ერთი და მეორე ამის ჩვენი წარმატების გარეშე, ჩვენი პოლიტიკური ბრძოლის წარმატების გარეშე ამ ქვეყანას უდგას ისეთი საფრთხე, რომ სხვა ძალა არ არსებობს, ვინც გააჩერებს ამ საშიშროებას, ასე რომ აი ვიწყებთ გადამწყვეტ, ასე ვთქვათ, ფინიშის ხაზზე გავდივართ და გადამწყვეტ ბრძოლას ვიწყებთ. მოგესალმებით ყველას. Ივესალმები ჩვენს თანამებრძოლებს მეორე სტუდიაში. დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა. დავიწყოთ პრინციპში ახლა შენ აღწერე ორი სიტყვით ჩვენ ამ ერთი კვირის განმავლობაში ცხადია იმას გარდა იმისა რომ გვაქვს სერიოზული პარტიული სამუშაო რეჟიმი ცხადია ჩვენ ასევე განსაკუთრებული საინფორმაციო ფორმატი და რეჟიმიც გვექნება იმიტომ რომ ეხლა აი ამ ერთი დარჩენილი კვირაც არა პრინციპში დარჩენილი, რამდენი 6 დღეა დარჩენილი. ჩვენ მაქსიმალურად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ყველა ადამიანი მოვიყვანოთ არჩევნებზე, საარჩევნო უბნებში და ყველა ადამიანს მაქსიმალური, ასე ვთქვათ, მობილიზაცია და დაორგანიზება მოახდინოთ. მოდით დავიწყოთ მაშინ. გადავწყვეტ მეორე სტუდიასაც მივცეთ. მივცეთ აბა სიტყვა რა ხდება მათ სტუდიაში. მოგესალმებით. ხომშვიდობაა თქვენს მხარეს. ხო, მოგესალმებით ყველას. მადლობა. ჩვენ მართლა ფინიშის წორზე ვართ ხა გასული და ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ეს რამდენიმე დღე რომელიც არის ძალიან ესეთი პატარა ზღვარი ადამიანის გადაწყვეტილებას შორის რომელსაც შეიძლება ჩვენი იდეები მოწონს, მაგრამ ფიქრობს, რომ აი ღირს კი მისვლა, ღირს კი იმ ნაბჯის გადადგმა, გამოვა არ გამოვა, აი მაგ მერკევი, ასე ვთქვათ, ამომრჩევლის გადაწყვეტილებაზე ძალიან დიდ მნიშვნელობას იქონიებს აი ეს მოკლე დრო და ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ხალხს აუხსნათ, რატო არის ახლა მაგათი მოქმედება საჭირო და აუცილებელი და მოდი გადავიდეთ ხა ჩვენ 5 წელია უკვე ჩვენ ოთხნი ერთმანეთს ვესაუბრებით და
იმიტომ არის ხა ეს ფორმატი კარგი, რომ უფრო გაფართოვებული იქნება და მე ბევრს ხა აღარ ვისაუბრებ და გადავალ ეგრევე ჩვენს სტუმრებზე. Ну, სტუმრებზე რა ხა ფაქტიურად ერთი ორგანიზმი არის ეს ჩვენი პარტიის, მაგრამ ამ გადაცემის ფორმატში ხა სტუმრების რანგში არიან წარმოდგენილი და მოდი აი გამოგვარცხნო ამას. დავიწყოთ, მოდი ესეთი კითხვა მაქვს რა. მე ყოველთვის მაინტერესებს ხოლმე შენთან საუბარი, რატო შენ სპეციალობა არის ფსიქიატრია, ხო? ანუ თუ ქართულ რეალობაში და ქართულ პოლიტიკაში ჩემი აზრით რამესთან ახლოს არის, ხო, ეს ყველაფერი არის ცოტა მაგასთან, იმიტომ რომ ნუ ყველაზე ხშირად შეფასებები გვესმის ხოლმე ქართულ პოლიტიკაზე, რომ საგიჟეთია, ხო და შენ როგორ უყურებ ახლა სიტუაციას, ხო? აი რა განწყობები არის და რა აი ესეთი ქვეცნობიერი იმპულსები მუშაობს ამა თუ იმ ჯგუფზე, ანუ რა მუშაობს კოცების რეალური მოტივაცია საიდან მოდის, ნაცების რეალური მოტივაცია საიდან მოდის და ჩვენი მხარდამჭერები რეალურად რა საძირკველზე, რა ფუნდამენტზე დგანან? დავიწყოთ, მოდი. Ну, рахан психикур жамтелობა შეეხეთ მაკუთხით დავიწყებ მაშინ. ყველაზე დიდი ტრაგიკული სურათი თუ კი რაიმე შეიძლება იყოს, ეს არის ედგვარ ინფანტილური დამოკიდებულება, რაც ახასიათებს ხოლმე ადამიანს, როდესაც რაღაცა ტრავმების, რაღაცა ცხოვრებისეული სირთულეების გამო ხდება მისი ჩამოცურება, ასე რომ ვთქვათ, ედგვარ განვითარების ადრეულ სტადიაზე. ეხა ამ შემთხვევაში ძალიან ისერ ვარ გამომივიდეს და კლინიკური საუბარი ვარ დავიწყო რა, რასთან გვაქვს საქმე? სამწუხაროდ ქართველი ერის რაღაც გარკვეულ სეგმენტს, საბედნიეროდ არა ყველას ბუნებრივია, აქვს ეს მომენტი, რომ იმის გამო, რომ რაღაცა წაგებული ომები გვაქვს, რაღაცა ზოგს პიროვნული ტრავმები აქვს და ასე შემდეგ, ხდება ინფანტილიზაცია ერის გარკვეული ნაწილის, რომ ფაქტობრივად ხდება დაყვანა ყველაფრისა რაღაცა მიპიროვნულ მინდაზე, მის სურვილებზე, ხშირ შემთხვევაში ეს არის ხოლმე მისი არარეალიზებული სურვილების და ახდენს ამის პროექციას პოლიტიკურ სივრცეში. საბოლოო ჯამში ვიღებთ ერთგვარ ასეთ ნაწილობრივ ინფანტილურ და ნაწილობრივ ისტერიულ დამოკიდებულებებს პოლიტიკის მიმართ. ამიტომ აქედან გამომდინარეა, რომ გვიჭირს ხშირ შემთხვევაში პრაგმატული აზროვნება, იმიტომ არის, რომ უცხოა ხშირად ჩვენთვის განსაკუთრებით საზოგადოების აი მაგ სეგმენტისთვის რაღაც თქვათ გეოპოლიტიკური რაღაც აჭრილში საკითხის განხილვა და ყველაფერს უდგებით ემოციურად. ესეც დამახასიათებელი ასევე ასეთ ჩვენ ტრაგიკული მდგომარეობისთვის, რომ ანუ რაღაცას აი ემოციების ამოფრქვევა ხდება ხოლმე, მერე რაღაცა ტრენდს აუყვებით რაღაცაზე, რა შემოგდებული თემაა გარედან, რაღაცა მოხდება და მთელი ერი 2-3 დღე ლაპარაკობს ამ ერთ თემაზე, მერე უცებ ყველას ავიწყდება ეს საკითხი. ეს არის ის, რაც გჭირს როგორც საზოგადოებას. ეხლა ცხადია, რა შეიძლება კონკრეტულად პოლიტიკურ ჯგუფებს, ისინი პარაზიტირებენ ხოლმე დიწილად ამ ყველაფერზე შემდეგ. აი რა კითხვა მაქვს, რომ რა საბაზისო მოტივაცია გოცნების ამორჩეველს, ნაცების ამორჩეველს და ჩვენ ამორჩეველს? აი არის რაღაც ტექსტი, რომელსაც რო ეკითხები, რატო აძლევ ხმას, მაგრამ აი ეს ქვეცნობიერი იმპულსი, ანუ რაზე დგას, ანუ კოცების, ნაცების და ჩვენი ამორჩევლის ესეთი შინაგანი გადაწყვეტილება არჩევნებს. დავიწყებ, მოდი, აი ნაცებზე კოლექტიურად ნაცებს ვლაპარაკობ, ცხადია და არა ხუთ ნომერზე ამ შემთხვევაში. ეს არის ის, რაც ყველა ადამიანს გვაერთიანებს რაღაც, ეს არის ცხოველური გარკვეული საწყისები ადამიანის რელიგიურად თუ გინდა თქვა რაღაც დაცემული ბუნებიდან გამომდინარე, ხოლო სხვა კუთხით თუ შევხედავთ, ეს არის აი ცხოველური საბაზისო მხარე, რაც ყველაშია ჩვენში რა, ეს მიდრეკილება ყოველგვარი ნეგატიურისკენ, პერვერსულობისკენ და ამ შემდეგ და რაც ხშირ შემთხვევაში ჯერ კიდევ მოუთოკავად არსებობს ხოლმე ახალგაზრდებში, ამაზე პარაზიტირებს მაგალითად იგივე ეს კოლექტიური ნაცმოძრაობის ამორჩეველი. აი მათ შორის ის, რომ რას ნიშნავს ეხლა მაგალითად ევროპაში მინდას რომ გაიძახეს ადამიანი, სიამდვილეში იმას რაღაცა მართლა გეოპოლიტიკურად კი არ ალაგებს, ეგრე კი არ მიხვდა რომ ესე ჯობია საქართველოსთვის, არა, აი უბრალოდ იქ დაინახე ჩვენ კი ხედავთ რომ ეს დაკუპელია, მაგრამ
Rău, șelă, unda imas, is gay paradis unda, da, ica monacile obaunda, sa e tot mand. Anu, es rara tu da perversul, e impulsevi, romelis ga represire, bui, adamian și... A, odsneba, ha, razet gaz. Ai, odsnebi, șem treba și ce mi-a zrit, es ar erdguari, se rotcuat. Ai, im hoela pe sa, ce am vila parache, mai cu albast, han, ahlaus, destrucțiile momente, pentru că psihoanaliticul a dorit cu ai am sexualul impulsiv, tanahlaus, agresiul, destrucțiul, tanatoare, iar erosia are tanatos, știi? Da, anu, odsnebam, șekna Edgar, iluzia, Edgar, eu am meșemizili, am pola pris, șeka o baro, e sa gata, schoviluri, sa sebia, nu, nad sebia, ger, modian, da, ruam bosro, e si schlian, e schrata, e lider, agata, da, am dros, ha, virat sebi, mișas, aguirahsni, sexualul, schovore, bazras, anu, e schola pe, ertat modis, da, pact obrivat, odsnebis, hir sebi, ce, alt, Europa și realura, dariro, ყველა ფერი ეგ გულავი იქნება, ოღონდ დესტრუქცია არ იქნება. Ანუ ნაცები ომს რო გპირდებიან, ყველაფერს რასაც ნაცებში ეძებთ თქვენ, ასე ვთქვათ, ევროპულობას, ეგ იქნება, ოღონდ ომს არ დაუშვებთ. Ეგეც არის, თუმცა ერთ დავამატებდი რომ ოცნებამ გამოიგონა ესეთ ერთგვარი სივსეები შექმნა, სადაც შეიძლება ეგ იმპულსები გამოავლინოს. Ანუ ისე რომ საერთოდ რეპრესია და ჩვენ ეგეთები არ ვართ, არა, აი უბრალოდ აი რაღაც ღეთქვა ღამის ეკონომიკაზე რო გვესაუბრებოდნენ, ხო გახსოვთ? Რა არის ღამის ეკონომიკა? Რა ღამის მატარებლების სხვარი გულისხმებოდა, ან გემთშენებლობა ღამით არა, აქ იგულისხმებოდა, ყველამ კარგად ვიცით, რაღაც კლუბი ბასიანი კოლექტივი. Კი ბატონო, აი კოლექტიური კლუბი ბასიანი. Ანუ მან თქვა რომ მოდი ამ ყველაფერს, ამ ყველაფერს დემოკრატიზაციას მოახდენ, გადავიტან ცოტა თვალისაგან მოფარებულ ადგილზე. Da, ăla se cneba, s-a șoaleba, ra, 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 გიწევს ქართული ოცნების მიერ აშენებული სამართლიანობის სისტემასთან ურთიერთობა. Მოდი ეგრე დავსვავ საკითხს რა. Როცა ოცნება მოდიოდა, ხალხმა მხარი დაუჭირეთ ერთი კონკრეტული ლოზუნგით, რომ სამართლიანობა აღდგება. Აი რეალურად ამდენი წელია მაგ სისტემაში ხარ, ხო? Შენი აზრი რატო ვერ მოხერხდა სამართლიანობის აღდგენა? Ro ver mohexta albat magaze qela tan xteba, kho otsnebis khardamjerebits ki ai mizezi rato ver mohexta eg realurat otsnebis pirobebshi. Anu realurat samartlianobis aghdgenaze ro visaobrot pirverikshi una shevafasot ra igulesmeboda am samartlianobis aghdgenashi. Da es iqo is rom mteli is danashaulebrivi sistema romelits mokmedebda tslebis ganmalobashi da romlis martvelobis pirobebshits uamravi danashauli ikna chadenili. Da, ეს დანაშაულებები იყო სავალდებულოდ გამოსაძიებელი და სავალდ იმპერატიულად, ანუ ეს იყო პროკურატურის ის ქმედება, რომელიც კანონით აუცილებლად უნდა განხორციელებულიყო და მიუხედავად ამისა პირველი ნაბიჯი რაც გადადგეს, ეს იყო ის რომ მთელი ის მტკიცებულებები, რაც დაგროვილი იყო წლების განმავლობაში ალბათ გახსოვს, გამოიტანეს და საჯაროდ გაანადგურეს. Ეს იყო ყველაზე დიდი დანაშაული, მე თუ მკითხავთ, რომელიც პირველ რიგში განახორციელა არსებულმა ხელისუფლებამ და ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, ნიშანი იმის, რომ არანაირი სამართლიანობის აღდგენა არ მოხდებოდა, არამედ მოხდებოდა ის, რომ ისინი დახუჭავდნენ თვალს მთელ ამ დანაშაულურ ქმედებაში, რაც დანაშაულებრივი ქმედებაა თვითონ არსებული ხელისუფლების, რაც გააკეთა ეს და ის მათ დაიწყეს მოქმედება იმ არსებულ სისტემაში, რომელიც ამ დანაშაულებრივმა ხელისუფლებამ შექმნა თავის დროზე. Და დღესაც, ასე ვთქვათ, აი იმ სისტემის საწყისებზე არის მორგებული. Ხომ არა, აი ხალხმა ხო გაუტარა, მარტო ზოგადად ხალხმა კი არა, აი თელმა იმ საზოგადოებამ, რომელიც მაგალითად მაგასთან კავშირში იყო, ანუ ადვოკატები რამდენი არიან საქართველოში, პროკურორები რამდენი არიან, მოსამართლეები რამდენი არიან, ანუ გავიგე რომ აი მიშას დროს რაღაცა წნეხი იყო და დაუშვათ ბჭყალებში თავზე იარაღი გედო, ხო? Რატო არავინ არ ამოიღო ხმა და რატო არავინ არ წავიდა მაგის წინააღმდეგ, როცა ირკვეოდა აი რა გზა უნდა აერჩია ქვეყანას? Anu, აქ ჩემის აზრით, როგორი რაღაც მოხდა, იცი, საზოგადოება იმდენად
ასე ვთქვათ, როდესაც შეიცვალა ხელისუფლება გარკვეულწილად აი ეს რომ მოიხსნა ეს ზეწოლ რაც საზოგადოებაზე იყო, რეალობა ის იყო, აი წარმოიდგინეთ ადვოკატებსაც შეეხე ხა შენ 100-ზე მეტი ადვოკატი იყო პატიმრობაში მაშინ წინ ხელისუფლების დროს და დღეს ეს არის ჩამოყვანილი, ნუ ყოფით დანაშაულთან მიმართებაში დაახლოებით ერთ ხელზე ჯამ დამეტევა, ამაზე რო ვისაუბროთ რა და ისინი იყვნენ დაკავებულები მაშინ მათი საქმიანობიდან გამომდინარე, რომელიც ეწინააღმდეგებოდა არსებული ხელისუფლების ინტერესებს. Da, și asta mi-a spus, ai rodesa cazul gadoi, ba mian to helisuple, ba sanu mat misca, zala uple, ba imis da, ai ta misca imis rom, ai șen, mogi cu acvela riscau da mașini, vinzi da dio da akcije, ze tu vinzi stilob da rom, harda ce eram copil, o mogi se neba, cartuli od nebis, acvela se tu cuat. Titoeul ოჯახში ქონდა ჩაყოფილი ცხვირი მაშინ და titoeul ოჯახში მიდიოდა დამუქრება შანტაჟი მეპირადად ჩემი ოჯახიდან მაშინ ძმა გამტაცეს რასაც ქვია რომ თითქოს და აქციაზე იყო და მე ძლივს გამოვიყვანეთ იქ სამართლოდან და ესეთი რაღაცა პრიმიტიული ასე ვთქვათ მიდგომები ცდილობდნენ დაშინებას გახსოვთ ყველასი და საზოგადოებამ ეს დაკვეთა რომ მისცა ხელისუფლებას მას იმედი ჰქონდა რომ ისან დაკვეთა შეასრულებდა თუმცა გარკვეულწილად გარკვეული დროის შემდგომ ეს არ შესრულდა, მოგეხსენება, არანაირად არ შესრულდა პირიქით სასამართლო ხელისუფლება რეალურად კი წნეხი მოიხსნა და გამამართლებელი განაჩენები წამოვიდა შედარებით მეტი, თუმცა აი ბოლო სამი წელიწადია სასამართლო ისევ უბრუნდება იმ ნიშნულს ნელ-ნელა განსაკუთრებით ოჯახური დანაშაულის ფონზე, მაშინ როდესაც ფაქტიურად შემსრულებელი გახდა პროკურატურის დაკვეთის და ისევ იმ ნიშნულს უბრუნდება და ეს უკვე სასწრაფოდ და ასე ვთქვათ მისახედი არის და ყურადღება მისაქცევია. Ასევე პროკურატურაც თავისი ქმედებებით უკვე ანუ დანაშაულის დამძიმებას და ბრალის დამძიმებას ჩვენი სისხლის სამართლის კოდექსში დასჭადია, რასაც სჭადის ის უკვე ამ ბოლო პერიოდში და ესეც რა თქმა უნდა გამოჩნდა თუნდაც აი თვალნათლი 5 ივლისის საქმეზე და იქიდან მოყოლებული, როდესაც 33 ადამიანამდე ფაქტიურად ერთი და იგივე ბრალი, რომელიც იყო დამძიმებული, წაუყენეს და დღეს ეს ადამიანები, ამ ადამიანებმა მოიხადეს პრაქტიკულად ეს სასჯელი, სრულად მოიხადეს. Ехла შეეხოთ რამდენიმეს უკვე ამნისტია და ნელ-ნელა გამოდიან საპატიმროდან და უბრალოდ რა არის იცი? Ехла მაინც შესაძლებელია. Ანუ ყველაზე მთავარი პრობლემა რა არის და რაც მინდა რომ აი როგორც სამართლებრივად თქვა, რაც ჩვეულებრივი ადამიანისთვის ცოტა რთული აღსაქმელია. Ის საკანონმდებლო ბაზა, რომელიცაც დღეს მოქმედებს ჩვენი სახელმწიფო, თუნდაც სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი, ჩანაწერები, ეს არის წინა ხელისუფლების დროს შექმნილი და მორგებული აბსოლუტურად ცალმხრივ ინტერესებს გრანდების ხელისუფლება კოცების არის, მაგრამ კანონები ნაცების არის. კანონები დატოვეს ზუსტად ნაცების, რომელიცაც კი არ შეეხნენ არამედ პირიქით უფრო მოირგეს ერთია და მეორე ჩაასწორებს აი დაკვეთებით, შეიტანეს გენდერული ნიშნები შიგნით, შეიტანეს ფსიქოლოგიური რაღაც გაურკვეველი ნიშნები, მოგეხსენება ოჯახურ დანაშაულთან შედარებით, ანუ რეალურად მოხდა დამძიმება და დამძიმება მოხდა იმდენად სულელურად, რომ აი მაგალითისთვის ვამობ 117 მუხლი არის ესეთი ჯანმრთელობის განზრახვის ძიმე დაზიანება, სადაც ადამიანის სიცოცხლეზე მეტად მესამე პუნქტში გენდერული ნიშნით ჩაგვიწერეს, უფრო დასჯადიარი ვიდრე როდესაც ამას ყვა სიკვდილი. აი მსგავსი ასეთი ჩანაწერები არის ბევრ მუხლში, რომელზეც წესით, აი ზუსტად პარლამენტი უნდა მუშაობდეს 24 საათის განმავლობაში და ცდილობდეს, რომ კანონმდებლობა მოარგოს საკუთარი საზოგადოების ინტერესებს და არა გარეშეძალის მითითებებს. მე მაგაზე მინდა რომ ხო კი ბატონო, ანუ აი კითხვაზე რატო არ დაისაჯენ თქვათ ნაცები, რატო არ მოხდა სამართლიანობის აღდგენა, რატო გაუტარა საზოგადოების დიდმა ნაწილმა ეს ამბავი ოცნებას და ან საერთოდ რა სხვაობა რა შინაარსი ამ ძალებში, რომლებიც წარმოდგენილია დღეს პოლიტიკურ ველზე და მათი მოქმედების ლოგიკაში, ხო? მან ჩემი შეხედულება არის, რომ რეალურად დღეს პოლიტიკურ ველზე შინაარსობრივად აი კოლექტიური ნაცები არსებობენ, არსებობს ოცნება და არსებობთ ჩვენ. ან შინაარსობრივად არის აი სამი ფლანგია საზოგადოების, კონსერვატიული ჩვენი სახით, ნაცები, ოცნება. ნაცების შემთხვევაში ეს არის იდეოლოგიურად რადიკალურად პროდასავლური ლიბერალური ძალა
და მათი ქმედებები, რომელიცაც ხედავდით აი სისხლიანი წლები, ეს არის იდეოლოგიზირებული პროდასავლური შინაარსი. ანუ მარტ ჩვენ გულწრფელად ეგონათ და თვლიან დღემდე რომ სწორს აკეთებდნენ თავის იდეოლოგიის ფარგლებში. სწორს აკეთებენ და ისინი მზად არიან ამ იდეოლოგიის დასამყარებლად მათ შორის ხის თქმედებებზე წავიდნენ. ისინი არიან მართლა ფანატიკურად ამ ლიბერალურ, ფანატიკურად ლიბერალურ შეხედულებებზე ყოფი ხალხი, რომლებიც რაც გულისხმობს თავისი შინაარსით, რომ არა ლიბერალური შეხედულების პოზიციები რეპრესიებს ექვემდებარება. ოცნება მათგან განსხვავებით ასევე პროდასავლური ფენა ძირითადად მათი ამომრჩეველი, რომლებიც უბრალოდ არ არიან იდეოლოგიზირებულები, ან მათ დასავლეთს ისინი უყურებენ, აი რაღაც ეს არის კარგი, ჩვენს გვინდა დასავლეთში უფრო შეძლებულები და რაღაც კომფორტულად ვიცხოვრებ, მაგრამ ისინი მზად არ არიან აი ამ რაღაცა ფანატიკური რადიკალური ქმედებებისთვის, რომელსაც გულისხმობს ეს პროდასავლური ლიბერალური პოლიტიკის გატარება. აქედან გამომდინარეობდა მაგალითად ოცნებამ, რომ იგივე კანონები დატოვა, აი რაზეც სერგო საუბრობდა ეხლა, ან რაღაცა მან არ მოახდინა გასამართლება იმ ძალის, რომელიც მანამდე იყო, იმიტომ რომ სამართალი, რომელთაც ის საბოლოო ჯამში უყურებს რეალობას, იგივეა, როგორც ნაცები უყურებენ, უბრალოდ უფრო ნაკლებ რადიკალური პოზიცია უკავიათ ამ კუთხით. და მერაბთან მინდა გადავიდე კითხვით, აი აქ ჩემი ეს მნიშვნელოვანია, აი მესამე ჩვენი სახით, ან რა ძალაა მესამე ძალა, რა შინაარსი აქვს, რა გვინდა, რისთვის იბრძვიან კონსერვატორები დღეს აი ამ პოლიტიკურ ველზე და რა არის ჩვენი ამოცანა, აი ეს არის ჩემი ეს მნიშვნელოვანი კითხვა. Ну, პირველ რიგში მინდა ვთქვა წინა კითხვასთან დაკავშირებით, რომ ქართული ოცნება დღეს რა მოსემულობაშიც არის, ეს გამოწეულია იმითი, რომ სინამდვილეში მათ ბრძოლა არ მოუწიათ ხელისუფლებისთვის. ხელისუფლებისთვის ბრძოლა ქართველმა ხალხმა 2012 წელს და მაგის მონაწილეები ვიყავით თითოეული ჩვენთაგანი, ვინც ეხლა ვიბრძვით და სისტემის შეცვლა გვინდა. ხოლო სათავეში, სამინისტროებში და საკანონმდებლო ორგანოში მოიყვანეს უ სხვა ხალხი. Ну, машин ის პერიოდი იყო, რომ ცოტა იდეოლოგიურად გაურკვევლობაშიც იყო საზოგადოება. არ გვეგონა, რომ ქართული ოცნება ესე მოატყილებდა ქართულ ხალხს და გვეგონა, რომ იმ ტირანს მოგვაშორებდა, თუმცა კონფორმიზმში ჩავარდნენ. მე აი უბრძოლველად მოსული ძალა დაჯდა, სკამს მოერგო, ქონება იშოვა, ტენდერებით გამდიდა და კონფორმიზმში ჩავარდა და გამოეპარა სწორედ ის ყველაზე მთავარი, რითიც ქვეყანა უნდა დღეს მყარად იდგეს. მყარი საძირკველი ვერ შექმნა რა. ხოლო ჩვენ რატო მოგვიწია ესე ამ ფორმატით და ამ ძალის ესე დაორგანიზება? ვნახეთ, რომ ჩვენ ვიბრძოდით ცხვისთვის, მოყვავდა ჯერ შავარნაძე მოიყვანეთ, მერე სააკაშვილი მოიყვანეთ, მერე ბიძინა ივანიშვილი მოიყვანეთ და გვეგონა, რომ გუშველი და ნუ არ გაამართლა მაგ ბელადებმა და რაღაც ერთი კაცზე ჩამოკიდებულმა სიტუაციამ და დავიწყეთ ჩვენი ხელებით, ჩვენ თვითონ უნდა მოვიდეთ ქვეყნის სათავეში, რომ პასუხისგებლობა ჩვენ თვითონ უნდა ავიღოთ, აი საზოგადოებამ, რომ აღარ იყოს დაბრალება, რომ აი ის მოიყვანეთ და გადაგვაგდო, ის მოიყვანეთ გადაგვაგდო. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანმა ჩვენ უნდა ვაკეთოთ ეს ქართული საქმე, აი ეს ერთობა, რასაც ეხლა ვაკეთებთ და ესე ფორსმაზორულ სიტუაციაში გვიწევს მუშაობა და თავიდან კარგად აღნიშნეს ხოთა, რომ აი უამრავი ადამიანი მუშაობს ეხლა ოფისში. რავი, ადამიანები მოდიან უანგაროდ, ზიან რეკავენ მოსახლეობასთან, სოციალურ გამოკითხვას ავითარებენ, წარმოიდგინე თავისი ინიციატივით, რომ მაგას ხალხი აკეთებს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სხვათა შორის ამას არავინ არ ავალებს, თავიანთი აი ეს იდეით მოიფიქრეს და ალბათ საქართველოს მასშტაბით უკვე ბევრთან ექნებათ დარეკილი ამ ჩვენ წარმომადგენლებს. ვაგროვებთ მებრძოლებს, ვინც უნდა მოვიდეს 26-ში და გააფერადოს ეს ეროვნული ძალა, რუიანი, და გადამწყვეტ ფაზაში შევედით სინამდვილეში და ეს წლების განმავლობაში, რაც აი თქვენ დაიწყეთ და შემდგომ ესე ბირთვი შეიქმნა, ეს 6 დღე რას დარჩა, ამაგან უნდა გამოიღოს ეხლა ნაყოფი. და საზოგადოება სწორად უნდა დაფიქრდეს, რაღაც არ უნდა აყვეს. ილუზიებში ჩავარდნა ზოგადად, ღუპავს ილუზიებშია დღეს მართველი ძალა და მაგ ილუზიებმა მიიყვანა არამარტოთა ეს თვითონ მართველი ძალა ამ მდგომარეობამდე, არამედ ქვეყანა დააყენა უკვე
დიდი საფრთხის წინაშე. Ამიტომ ილუზიები და უნდა გამოვიდეს. Unda gamovidet imidan ro ragatsa pulit khma miutse vigatsa romelime zalas magas nishnoloba arkhisen kolektivurat qela liberaluri zalebi arian da kholodes zala romelis es ertoba sheipna patriot alliansis kolgis kvesh aris konservativuli cheshmariti ak ukve sinamdvileshi bevr partia shoris archevani artsutsev sazogadoebas ra ert khares ari liberaluri politikuri zalebi mas cholis martveli zala kartuli otsneba khol meore khares varta es didi ertoba ras sheipna Amitom ai potișii, ceagertobi, ai iluzie biaxenișenda, arucica mizam nimartulatu, ramegeg misnațiliatu, șetmulubi teorie bistidat armgera magram, heri suprebizara adecvatură, ai ha ce înroac cu Eduardul la paragop, în rogurs pe uci paradura, timedze, Ivanișuri la paragop, da, iruri, vitis, da, ițo, ihoro, araperi arhadebao, arcenrovis meu, retrez, da, niam, și uitați, n-ar ichnebao. Jo, ჩვენ ბევრი სიძნერე გამოვიარეთ 90-იანების მერე, მაგრამ აი რამდენი ხელისუფლება იყო, ნუ გამსახურდია 6 თვეში დაამხეს შევარდნაძე სააკაშვილი და ეს არის მეოთხე ხელისუფლება, ხო? დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ჯერ არ ყოფილა პრეცედენტი გარე ძალას ერთ სახელმწიფოს კი არა, მინიმუმ 30 სახელმწიფოს კოლექტიური დასავლეთის სახით ეთქვა რომ Pam, heli suprebam, gadauhuia ragața cursidan, sudatari sakme, dar es heli supreba, amarceune bit tuar, cavida, arcnop, ședegeps, da, mogit scop, gada trialibas. Egeti precedenti, mi ar maxen de part, ce ar nadis perioci, arca arcopila, egeti precedenti. Anu, u precedento, psoneps, aketeps, globaluri samcaru. Kace, govne baro, arpe, arhdebam, și dati cavit, Da, și sau, e că dacă ne biarie, nu. Marte, da, s-a scris și ort crigam, ușu esu. Da, e ca o vodi și da, pe care suer mucam, nu, da, bicio, cușin de reacția. Dacă ne da mie ne bis acția, zgau, da. O, scoata șori, sa e cușin de acția asta, dacă au și rebitați, vi la paracot, emitoro. Ai srulat ara adecuatori, șepa sebe, bichete, va holme. Ai cansa cu trebit, heli suplebis, propagandistului, sașoalebebis, hridan. Da, hteba, საფთხის რეალური შემცირება, რაც ჩემი აზრით ძალიან დიდი მავნებლობაა, იმიტომ რომ არ არიან ცოტანი აი ეს პროდასალური ფლანგი. Არა თუ არ არიან ცოტანი. ჩვენ თუ განსაკუთრებით არ მოვინდომეთ, ჩვენ თუ განსაკუთრებული ძალისხმევა და ქმედებები არ ჩავდეთ ამ არჩევნებისთვის, შეიძლება ხმათა უმრავლესობით გვაჯობა. Aravin ar წარმოიდგინოს ხალხო რომ რაღაც იავარდით არის მოფენილი თუნდაც ჩვენი გამარჯვება. ჩვენ რო ცხადია დითხმებს ავიღებთ, ბევრ ხმას რო ავიღებთ და დიდი რაოდენობით რო შევალთ პარლამენტში, მაგაზე ეჭვი არ მეპარება, მაგრამ უყურეთ რა შეა საქმე. Შეიძლება კოლექტიურმა ნაციონალურმა მოძრაობამ და მასთან აფილირებულმა სხვა ძალებმა საერთო ჯამში 50%-ზე მეტი აიღონ, ანუ ჩვენი და ოცნების ჯამურ რაოდენობას აჯობონ. Არ არის გამორიცხული ეს სცენარის. Და იმისთვის რომ ეს არ მოხდეს, დაგჭირდება განსაკუთრებული ძალისხმევა თითოეული ადამიანის. Აი ამასთან დაკავშირებით, აი თუნდაც რაც ჯაბა მთქვა რომ აი ბიძინა ივანიშვილი გამოდის პარალელურად და საუბრობს რომ ქვეყანაში არ არის არანაირი მოსალოდნელი საფრთხე, ყველაფერი კარგად არის. Ნუ ჩვენ სხვანაირი შეხედულება გვაქვს, ჩვენ სხვანაირი ინფორმაცია გვაქვს და სხვა მოლოდინებიც გაგვაჩნია ამ საკითხთან დაკავშირებით. Იმიტომ რომ ნუ მარტო საქართველოს დონეზე არ წყდება სამწუხაროდ საქართველოსში პროცესები. Ძალიან ბევრი საგარეო მსხვილი აქტორია რომელიც საკუთარ გეოპოლიტიკური ინტერესებს ავლენს ამ არჩევნების შედეგებზე. Რანაირი შედეგები იქნება ამ არჩევნებზე, დიდწილად ჩვენი ქვეყნის ბედიც, რაღაცა თვალსაზრისით იქნება ამაზე დამოკიდებული, პირდაპირ თუ არა. Ამიტომ ეს ცხადია ჩვენს ამომრჩეველს, ჩვენს მაყურებელს
ნაკლებად ეხება, იმიტომ რომ ჩვენი ელექტორატი, როგორც ასეთი არის, ერთ-ერთი ყველაზე მოტივირებული და ერთ-ერთი ყველაზე აი შემართებით და განსაკუთრებული მაღალი სულისკვეთებით, მაგრამ მარტო ჩვენი შემართება, მარტო ჩვენი სულისკვეთება არ კმარა ამ საქმეს. გჭირდება მეტი ცხადია ამ საქმეში ქმედების ჩადება. Sanam Zura შენთან გადმოვალთ სიტყვით, ხო? Მოდი ამ აქციის საკითხიც განვიხილოთ, ხო? Და ამაზე კადრები ნახოთ, ანუ რა ხდებოდა, რა აქცია იყო. Და მერე ჩვენმა მეგობრებმა დააკომენტაროთ უკვე ამ თემასთან დაკავშირებით, ანუ რეალურად ხა მოდი ასე ვთქვა, ეს იყო დიდი აქცია. Იმიტომ რომ ხა იმის ლაპარაკი რო ხა როცა ერთი მხარე ატარებს ზუსტად იგივე ლოკაციაზე იგივე რაოდენობის ხალხს, მეორე მხარე იძახის, რაცა თავისუფლების მოედანს ერთი მხარე გაავსებს, მეორე იძახის, რაცა 5000 კაცი იყო, მეორე მხარე გაავსებს იქ მილიონი. თვითონ იძახიან რომ 100000 ეტევა საპირისპიროზე იძახიან, რა ვიცი, 10ჯერ ამცირებენ რაოდენობას, ხო? ეხლა რეალობა არის რომ თვითონ ოცნების მხარესაც რაც უთქვიათ და ნაცების მხარეც რასაც ამბობს და ჩვენც რაღაც გაგვიზომია იქ დაახლოებით ამათი თეორიული დათვლა როგორც შეიძლება მოხდეს 100000 კაცი ეტევა თავისუფლების მოედანზე თუ ჭიდროდ გაივს თლიანად თუ არის ეხლა გუშინ არ იყო ჭიდროდ სავსე ერთი მხარე ჭიდროდ იყო მეორე მხარეს ნაკლები ხალხი იყო და სიმეჩხერე იყო ოღონდ ხალხის ნაკადი იდგა იქ მეტრომდე ხო თუ შეიძლება იქითაც არ ვიცი მაგრამ მეტრომდე იდგა და თან ეხლა კადრები ზემოთ დაროჩან და საკმაოდ ჭიდროდ იდგნენ ძირითადად ხო ის ხალხი რომ წარმოვიდგინეთ რომ აი გადმოდგა თავისუფლების მოედანზე თავისუფლების მოედანი შეივსებოდა სულად ამიტომ თან კიდე მეორე პარტიაშოთ რამდენად იყო აქ მონდომების მობილიზების რა ხარისხი იყო მაგრამ 29 აპრილს ქართული ოცნების სრული ჭინთვა იყო ხო აქ ამ შემთხვევაში ეს არ ვიცი რამდენად თქვა ეს აქაც იქნებოდა არ ვიცი ხა ჩვენ არ ვიცით წესით უნდა მოენდომებინათ მაქსიმუმ ეს არის რაც შეუძლიათ ვივარაუდოთ ის ხალხი რომელიც რუსთაველის მიმართულებით იდგა რომ გადმომდგარიყო თავისუფლება სულად შეივსებოდა ანუ უნდა წარმოვიდგინოთ რომ ეს არის ჯამურა დაახლოებით გავსებული თავისუფლების რაოდენობა ხო რაც 90-100000-მდე თეორიით ეს არის დიდი მიტინგი უბრალოდ ეს არ არის იმდენი რო იძლეოდეს სურათს რომ დრამატული უმრავლესობა ამ ხარეს არის რაღაც უმრავლესობა ცალცახად და ესენი იგებენ ეგრე არ დგას საკითხი ბევრად მეტი იყო მაგალითად 2012 წელს ივანიშვილის ჩატარებული მიტინგზე იქ რაღაც მრავალ ბევრად მეტი იყო იქ ყავიდა კი ყველა მეცი ყავიდა ბევრად მეტი იყო ამიტომ ეს არის სურათი სადაც სახიფათოდ გაძლიერებულები არიან მედასავლეთები სისულელე ამაზე რაღაც ღლიცინი რომ ცოტანი არიან და ამ შემდეგ ოღონდ ის სურათი არ არის რომ ამათ რაღაცა წარწმუნებულები შეუძლიათ იყოს მოგებაში ძალიან სერიოზული პრობლემები შეექმნებათ ამათ გამარჯვების მსვლელობას იმიტომ რომ ჩვენი სახით მაგალითად ერთ-ერთი ესეთი ნიშნელოვანი სეგმენტია რომელიც შეიძლება კონკრეტულად ოცნებას უსწრებდნენ მაგრამ ჩვენი ნაწილი რომ ემატება სერიოზული ძალაა და ამათ ასე მარტივად რაღაც გამარჯვების იმედები დამბილდა არ მაქონ. თან ეს ხალხი მოტივირებული არიან, мотиваცია სვათაშორის ხელი შეუწყო ოცნებამ ამათ აეწიათ რაღაც პადაჩასავით, სატოპკესავით აუწიეს ეს კანონი რომ მიიღეს აგენტურის შესახებ. უკვე ნიღაბი ჩამოხსნეს ფაქტიურად დასავლეთმა ხელი შეუწყო მაგ ყველაფერს და ამ ჯენზი თაობას პირდაპირ დაანახეს რომ ოცნება გაწყვილებდა 12 წელი რომ თითქოს ევროპაში მიყავდით აგერ უკვე მთელი დასავლეთი ეუბნება რომ ოცნება გაწყვილებთ არანაირ ევროპაში არ მიყავხართ ამით ის мотиваცია ეწიათ ამ ადამიანებს და ოცნება არის აი თვით მოტყუების რეჟიმშია გადასული თავის ხალხს ნაცვლად იმისა რომ აცოდინო უბრალოდ რა საფრთხეები შეიძლება მოყვეს ამდენი ხალხის გამოსვლას აქ რაღაცა ისეთი მიტინგი არისო რა გამოვიდნენ ევროპისათვის თუ რაღაცა დაარქვეს მაგ მიტინგს და წინასაარჩევნო დაანახეს რომ ძალიან ბევრი არიან ამით იმ ხალხსაც мотиваცია ეწიათ ვინც რეგიონებში ყავთ მაგათ და მხარდამჭერები ნუ ოცნება ისევ და ისევ ილუზიებშია ყველაზე სამწუხარო და ყველაზე ცუდი რაც არის და დამღუპველი ჩვენი საზოგადოებისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის
iluziebshi qopna. Unda gamovidet iluziebidan, ar arian zalyan egi khalki chota, tumsa imdeni ar arian ro kritikuli masa ro am khanis umravlesoba iqnen amistvis. Ravi madloba gmerts. Da amitom otsnebis imeda tqopna, ro ai ikit amkhare chota arian da ragatsa khilikoben ekhla dinaradze gamodis da ragatsa postebs debs ro ერთი ადგილიან ახასადა ცოტა შეთხელებული იყვნენ და რა ცოტა არიან ეგეთი საუბარი ჩვენ მანდ სხვა რაღაცაზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი ჩემი აზრით ყველა ვინც ამ კონკრეტულ აქციას უყურებს სინამდვილეში ითვლის არა უბრალოდ რაოდენობას არამედ აინტერესებს რამდენ ბრძოლის მუნარიანი იქნება მე ეს ყველაფერი ანუ ხალხი გამოვიდა უბრალოდ ქუჩაში იდგა და დაიშალა, ეგ ყველას ფეხზე კიდია. ყველას აინტერესებს ეს ყველაფერი გადავა თუ არა მაიდანში და შეუძლია თუ არა მერე მაგ ხალხს, რომ ამ ევროპული იდეის გამო საქართველოს გაიმეოროს იგივე, რაც მოხდა უკრაინაში. და მოდი აი მაგ თემაზე გადავიდეთ. აი შენი აზრით, არის თუ არა ეგ მუხტი, მაიდნის მუხტი საქართველოში არის თუ არა ამ პროდასავლელებში, შესაძლებელია თუ არა საქართველოში იგივეს გაკეთება, რაც 2014-ში უკრაინაში მოახერხეს ამერიკელებმა. აი სანამ უშუალოდ ამაზე კი პასუხებ, ზურა ოჯახურ ძალადობას მინდა შევეხო, როცა ნაცებზე იყო საუბარი. აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი, აი როცა სერგი მახსენა, რომ კანონმდებლობა იგივე დატოვეს და თვითონ აი ამ სისტემას მოაჯდნენ და ამისი მართვა განაგრძეს თვითონ, ხო? აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ის, რომ ფაქტობრივად თუ ნაცები ნარკოტიკების ჩადებით იჭერდნენ ადამიანებს, ამათ უფრო ვერაგულ ფორმა მონახეს ადამიანის ზოგადად, აი მამაკაცის, მოდი ეს სიტყვა ვიხმაროთ, აი გაფუჭების რეალურად, როგორ უნდა დააუძლუროს მამაკაცი, ხო? და შევიდნენ ოჯახებში რეალურად და აი ამ ოჯახური ძალადობის კანონით რეალურად გააკეთეს იგივე და გადააფსეს ციხეები და საპატიმროები, რასაც მაგალითად ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა ნარკოტიკების მეშვეობით და საშუალებით, რა. ეხლა რა შეეხება აი ამ კონკრეტულ აქციას და რისი გაკეთება შეუძლია? ჩემი აზრით, ბევრი ამბობს, რომ ვიღაცა ფერადი მოპიდარასტო ელემენტები არიან, რაღაცა ჯენზის გადატრიალებული არ გაიშვა არაფერი. ხო არის ეგეთი? კი, კი, როგორ არა. ანუ ოცნება მაგას კულტივირებს, რომ მაგისგან არანაირი რევოლუციური მუხტი არ გამოდის. ჩვენ საზოგადოებას ავიწყდება, როცა აი ამ მიმართულებით მიდის, ხო, ზუსტად აი ამ რაღაცა მოპიდარასტო ელემენტმა სპეცნაზელებს ცეცხლი წაუკიდა. მაგრამ სულ რომ მაგას თავი დავანებოთ, ჩვენ ერთი რამე უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამ ჯენზის მამები, ხო, არ არიან ჯენზები გამხდრები, ჯერ მამებთან ვერ მიაღწია იდეოლოგიამ, ხო? შესაბამისად, თუ ჩვენ და ჩვენ ვიცით, ხო, მაიდანი როგორც ხდება და აი ეს ხალხი ვინც იკრიბება იქ, ხო, აი ერთი პატარა მსხვერპლი არის საჭირო იმისთვის, რომ აი ამ ჯენზის მამები, მშობლები გამოვიდნენ მწყობრიდან და მერე იქ შენ ლაზარე გრიგორიადისი აღარ დაგიდგება უკვე, ხო? საკმაოდ ისეთი ზრდასრული მამაკაცები, მამები დადგებიან, რომელსაც უკვე უფრო ბევრის თავი აქვს, ვიდრე აი ამ რაღაცა წითელ-ყვითელ თმებიან ბავშვებს დაუშვათ, ხო? ამიტომ ის იმითი თავის დამშვიდება, რომ იქ ეხა ახალგაზრდები არიან, ამით პირიქით, ჩემი აზრით, თვითონ სახელმწიფო უნდა ერთიორად კიდე უფრო მეტად ამახვილებდეს ამაზე თვალყურს, იმიტომ რომ ბავშვით, ესე იგი, მომხდარი მსხვერპლი ბევრად უფრო მტკივნეულია საზოგადოებისთვის, ვიდრე მაგალითად უბრალოდ რა ვიცი, აი მაგალითად არ ვიცი, ხა არავის არ უსურებ, მაგრამ თითქოს აი ნიკა მელიასნაირ ტიპაშს დაუშვათ, რომ რაღაცა მოუვა, მაგაზე საზოგადოება დიდად თავს არ მოიკლავს, ხო? მაგრამ როცა არ ვიცი, ხა იმ ბავშვს ყვითელით მაეკნება თუ შვიდი საყურე ეკეთება ყურზე, მაინც ის ბავშვია საზოგადოებისთვის და ჩვენი ემოციური მდგომარეობიდან გამომდინარე, ზოგადად ისედაც ქართველები და ზოგადად ეხა რა ემოციური მდგომარეობაც არის ქვეყანაში, ეს არის ძალიან სახიფათო და ერთს ვიტყვი კიდე, რომ აი ძალიან დანაშაულებრივი საუბრად მიმაჩნია მე პირადად, აი ქართული ოცნების ტელევიზიები რაღაც ცარიელ ადგილებს რო ეძებდნენ იქ აქციის დროს, ხო, და ამბობენ, რომ აი ბევრნი არ არიან. ბევრნი არ არიან რას ნიშნავს? ჯერ არაფერი დაწყებულა და მაინც ამდენი არიან და აი გიორგი საუბრობდა, ხო,
ადამიანების რაღაც ისეთი საზოგადოება ჩამოყალიბდა, რომელსაც სამი დღის მახსოვრობა აქვს ფაქტობრივად, ხო, და სამი დღის მერე ავიწყდება უკვე და ხალხო, ჩვენ ნახეთ 6 თვის წინ ქვეყანაში და მაშინ ყველა საუბრობდით, რომ ძალიან ბევრნი იყვნენ და იმდენად ბევრნი იყვნენ, რომ რა ვიცი, მამუკამ დინარაძე და ქართული ოცნების წარმომადგენლები ცოტა ხმა აკანკალებულები საუბრობდნენ ამ ყველაფერზე, ხო, გვახსოვს მათი სახეები. შესაბამისად, ჯერ არც არჩევნები დამდგარა და უბრალოდ კიდევ ერთხელ გაიხსენეს ის, რაც გააკეთეს 6 თვის წინ, ხო? შესაბამისად, ის განცდა, რომ ეხლა ესენი ბევრნი არ არიან და ბიძინა მერე ასასლარებით, უფრო მეც დაიყენებს პირობითად ხვალა აქვს გონი აქცია თუ ზეკ, ხო? რასაც აკეთებს, ხო? 23-ში იაპირებს. ხო, 23-ში, ხო? ეგ აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს და ის, რომ ზუსტად აი ესეთი ახალგაზრდებით შეიძლება საკრალური მსხვერპლის დადება და მერე ამაზე უკვე ზოგადად საზოგადოების აყოლიება, ეს იმხელა მასშტაბთან შეიძლება მივიდეს, რომ უბრალოდ ოცნების და ანტიმაიდანში მონაწილეობა ვიღაცეებისთვის უკვე უხერხული გახდეს, იმიტომ რომ იქ რაღაც ბავშვებს დაემართა, ხო? ამიტომ ეს ძალიან საშიშია და დანაშაულებრივია, კიდევ აი ბიძინა გამოსულა იგივე სისულელები უთქვევს, რომ არაფერი არ გვემუქრება. როგორ არ გემუქრება, როცა ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც პოლიციელებს ნავთი გადაასხეს თავზე და იმ ადამიანს ეთერიდან ეთერში დაატრევენ და გმირად უსაღებენ მოსახლეობას, ხო? როგორ ეგეთ საზოგადოებაში, როგორ შეიძლება საერთოდ ვინმე იგრძნოს თავი უსაფრთხოდ, ხო? ეს წარმოუდგენელია. კი ბატონო, და აი მანდ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი არის კიდე, რომ ერთი არის, ვის იმედზეც არიან ოცნების მხარე, ეგ არის, რომ თურმე პოლიცია დალეწავს და გავიგე ხა, რომ შეიძლება ეგეც წარმოდგენა არის, მაგრამ ყველაფერს თავისი ლიმიტი აქვს, ეგ ერთი. მეორე ესეთი ფუნდამენტური წარმოდგენა არის, რომ ოცნებასაც თვითონ აქვს რაღაცა კიდე სხვა ძალა პოლიციის გარდა, რომელიც მაგას მიხედავს. გუშინ იყო ძალიან საინტერესო კადრები ამ აქციის პარალელურად. ოცნების გარკვეული აქტივისტები ანათებდნენ რაღაცა, ну, ლაზერს ეძახიან სინამდვილეში, ნატურა არის რა და როცა ავიდნენ დაუშვათ ამ აქციის ვიღაც აქტივისტი გოგონები, ის ხალხი თავზე იფარებდა რაღაც მას. ვაჩვენეთ ეგ. ხო, აი, შეგვიძლია კადრები ვაჩვენოთ და მე მინდა რომ შენი აზრი დააფიქსირო, ანუ აქვს თუ არა ოცნებას ამ ძალოვნების გარდა აი ეგ პოტენციალი კიდე, რომ რაღაცა დაუპირისპიროს მაიდანს თუ ის დაიქოქა. მოდი ვნახოთ კადრები. ანუ აქედან ხდება ეს ყველაფერი. მოდი რა დაგხდება. დაგვენა. ანა ნელა. დაგვენა იმალებს მაგას. დაგვენა ხერხა. რა ხდება? რა ხდება? ხო, აი ეს არის თან როგორი სიტუაცია, იცი? კონკრეტულად მაგ პიროვნებებზე კი არ არის საუბარი. აი ზოგად განწყობაზე რო ვისაუბროთ, ანუ აქვს თუ არა ოცნებას მაიდანის წინააღმდეგ სამობილიზაციო პოტენციალი პოლიციის გარდა. კი ბატონო, ანუ ჯერ რაც შეეხება პოლიციას, მე ვიტყვი ამასთან დაკავშირებით, რომ პოლიცია ვერ მოახერხებს ამად დაშლას წყლის ჭავლით და გასცრემს ადენი გაცით. ეს ერთი პირველი. აი რატო ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ადრე რამდენჯერ დაგვიშლია, ეხა რატო? კი ბატონო, ანუ ვიღაცამ შეიძლება ეგ თქვას, ადრე რამდენჯერ დაგვიშლია, მაგრამ ეხა იმ მდგომარეობამდე ყავთ მიყვანილი ეს ხალხი, ამერიკას დასავლეთს და მათ დამფინანსებლებს ფაქტიურად ფულს კარგავს ეს ხალხი, ანუ მე დარწმუნებული ვარ, დასავლეთთან ერთად უდიდესი ნაწილი ამ ხალხისა გამოსულია ფულისთვის და ზუსტად იციან ის, რომ ხვალიდან მათ ხელფასები არ ექნებათ და ის თანხები და ის ესე ვთქვათ შემოსავლები, რაც ქონდათ, მათ აღარ ექნებათ. ფაქტიურად ვაბანკზე გაუშვებს ამერიკის შეერთებული შტატები და დასავლეთი ამათ. ანუ აქამდე შესაძლოა ახერხებდა პოლიციული ძალები ამათ დაშლას, მაგრამ ვამჩნევთ ჩვენ, რომ ნუ იქ რაღაც ექსესებსაც ქონდა, ესე ვთქვათ, ადგილი, იქ ვიღაცა თვალი დაკარგა, იქ ვიღაცა დაშავდა და ასე შემდეგ და მთლათ ისე წყლის ჭავლით და ცხემსადენი გაზით მაინც ვერ დაშალეს.
ეს ხალხი, მაგრამ მე ხა დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან გაუჭირდება პოლიციურ ძალებსაც ამათი ესე ვთქვა შეჩერება. Და მეორე, ეხა რაც შეეხება იმ მაიმუნობას, რასაც ეხლა ეს ხალხი აკეთებდა და თვალებში ანათებდა და ესე ვთქვა იქ უშლი და სცენაზე გამოსვლელებს სიტყვის თქმას, ეს ჩვეულებრივი მაიმუნობა, ეს არაფერს მე ვფიქრობ, რომ არაფერს არ შეუშლის ხელს მაიდანის დაწყებას და პირიქით შესაძლოა უფრო მოტივაცია გააჩინოს იმ ხალხში და უფრო ანუ მანდ კითხვა იმაში კი არა, ნათურას ვინმე ანათებს თუ არა, მე მანდ უფრო ის მაინტერესებს, ანუ როცა მანდ მე მიაკითხეს ამათ რა რეაქცია ქონდათ, იმიტომ რომ მე მაგალითად ვერ წარმომიდგენია, რომ ნაცების ვიღაც წარმომადგენელს ჩვენიანი ვიღაცა შეხვდეს. კი ბატონო. Da, rame, aratul, aratul, sahedam, alusam, irikit, rogor, cesi, iseni, garbian, home, magat, kahechiro, čawida, berzeni, šuili, kneboda, tu, igaca, suhebi, čwenian, sada, čehten, nerekleme, urizgamo, bravi, gagare, sikida. Nu, če. Ai rat oarari, odsnebis plank, zian, rogor, cesi, odsnebis deputate, zdaz deven, esenda, kučaši, agineben, zdaz deven, da, še urac, opa, sakeneben, hoanu. Ai ari tu ara odsnebis pares, modi martiva tu tkvi. Anti Maidanis resursi politikuri gak tu ara odsnebis. Simartle sad aris, ici zurai čemi simartle da čemi gadmosahedidan. Rasat sukureb, oriatas tormetic lismere, Ameriki šelte vun maštate, ai martivi satamašu eni trotkvat, ori jokeri, ese tkvat, čaji do džibeši, anu pakti urat odsneba da nacionalno mozraobi samom čevelic, umet arian erti šehedulebis, erti azris, ta pakti urat eha es martis maulene mac guaču ina čuen rom, odsnebas im drosac ga ekca, tavisi rigebidan halki da im drosac ga uida akcija zida, mere pakti urat ukan dahev iz gegma imito čarto. Anu, amitom, me esem gonia rom, odsnebas cal bevrat ik učirs, sadac ese tkvat, džokeri učiravs da შენ რას თვლი შოთა, რა სამობილიზაციო პოტენციალი აქვს ოცნებას შენი აზრით რო გითხრა? აი ეს ვიდეო არის გამაოგნებელი ვიდეო იყო, სიმართლე გითხრათ. ეხა ეხაც ჩააგდეს აქ ჩვენთან ჩატში 2.5 მილიონმა კაცმა ნახა, გონი 2.5 მილიონზე მეტია ნახა. 2.4 ხო ნახოთ. და ანუ ყველამ ნახა და ყველა გაოგნებული იყო და სურათი არის შემდეგი. Ანუ თუ შენ ანათებ თვალებში რაღაც ამორალური უცხოეთის აგენტების, ვიღოთ პიდარასტების აქცია და შენ მიხვედი და მათ ანათ ჩვენი ფლანგი ეგრე უყურებს საკითხს, რომ ვიღოთ პიდარასტები და ვიღაცა გარყვნილი პერვერტები, რომლებსაც აქვს ნაცების რეჟიმის დაბრუნება უნდა, ეგენი შეიკრიბნენ და მათი გაჩერება საჭირო. იმათ ხა თვალებში მინათება ყველაზე ნაკლებია, რაც შეიძლება ვიღაცამ გაუკეთოს. ყველაზე უצინარია. ყველაზე უצინარია და ვინმე თუ მიადგა და თვალებში რატო ანათებო, თვალებში ვანათებ კი არა, შეიძლება მე მგონი თვალთ დაგიბნელდება, ეხლა ეგრე შეიძლება დადგეს საკითხი. მე მგონი მეორე სართულზე იყვნენ ეგენი და იქიდან ბენიერი. მანდ რო ადამიანი ფარავს სახეს, ეგ როგორი რაღაცა იცი, საკუთარი სიმართლის წმენა. წმენის პრობლემა აქეთა მხრიდან, აი ეს ყვირილი რომ თქვენ ხართ აგენტები, თქვენ ხართ რაღაცა სუვერენიტეტს პატივს არცევთ, ეგ ყალბი ჩანს, გესმით? იმი ყალბი ჩანს იქიდან გამომდინარე, რომ ეხა მაგალითად თვითონ რომ მუშაობდნენ ინჯეოშნიკები, კობახიძე იყო თუ თალაკვაძე იყო თუ მთელი ამათი შემადგენლობა, ხო? აპუაშვილი ხა თვითონც არ ჯერათ მაგ მიდგომის, თვითონც ერთადერთი რაც უნდათ მათივე საბრძოლო შემადგენლობასაც, მოდი რაღაცნაირად ევროპა დამილაგდეს. ანუ სიმართლე, რომლითაც ისინი პრინციპები, რომლითაც ისინი ტყუან მართალს არჩევენ, ისევ ევროპული პრინციპებია და არანაირი ხისტი კაფიო რაღაცა ერთობა მოწინააღმდეგე ფლანგისა, ეს იდეოლოგიის წინააღმდეგ არ არსებობს. ამიტომ აქ მთელი პრობლემა რა არის, იცი? თუ რაღაცა შეტაკება გარდაუვალია, ხო, მოწინააღმდეგე მხარეს, რომელმაც ქვეყნის სუვერენიტეტი უნდა დაიცვას, თუ რაღაცა კაფიო რადიკალური წინააღმდეგობის განცდა არა აქვს საპირისპირო მხარის მიმართ, მაშინ ბრძოლის უნარიანობა ვერ იქნება. იმ მხარეს, ლიბერალურ მხარეს აქვს რადიკალიზმი, დებილური, სამარცხინო, მაგრამ რადიკალურად ფანატიკურები არიან ამ საკითხში. ერთადერთი სეგმენტი ჩვენ საზოგადოებაში, რომელიც აი შეურიგებელია, ეგ არის კონსერვატიული ფლანგი. მის გარეშე ვერავინერი ბრძოლებს. შეიძლება, ბოდიშ, აი შეიძლება გამოყვეს კი
arat hauda jerebuli pozicis masats gamoqves ogon dangtqmel as gamtsev zala tu ar ikna ideologizirebuli ideuri mebrzoli natsili araperi ar gamooda rasats una gaetses pasuqo chven vart khalqi romlebsats რომლებიც ვერ მოისვენებს სანამ საქართველოში არ იქნება ეროვნული ქრისტიანული დღის წესრიგი. მეორე მხარე, ჩვენ მეორე ლიბერალური ფლანგის სახით არის ანტიქრისტიანული იდეოლოგიის მატარებელი. ჩვენ ვიბრძვით ქრისტიანული დღის წესრიგისთვის და ეს ჩვენი იდეური დამოკიდებულება არის გარანტი იმისა, რომ ამ ქვეყანაში თუ წარმოდგენილი შესაბამის ლეგიტიმაციას მიიღებს და აუცილებლად უნდა მიიღოს. Iarsebeps segmenti birtvi, romelsats shemdeg danarcheni upro pasiuri sazogadobis pasiuri natsili gaqveba da shezleb suverenitetis dasvel. Amis garashe araferi tavdatsvis unarianoba aliers. Ai arsebobs amomchevelta kategoria, me vitsi. Romelsats romelits merqeobs chvensa da otsnebas shoris. Zalian didia eget segmenti, romelsats jer ver gadauqvetia chven გვირჩევს თუ ქართულ ოცნებას. სინამდვილეში ქართული ოცნება არ ეხატება გულზე. იდეოლოგიურად ჩვენსკენ არიან, ბევრი ეგეთი, მაგრამ ფიქრობს ეხლა მე რო ოცნებას ხმა არ მივცე, ოცნება ხო არ დასუსტება ამით. და უყურეთ რაშია საქმე. სინამდვილეში ერთი ხმა ოცნებაში და ერთი ხმა მაგალითად საქართველოს პატრიოტთა ალიანსში საქართველოს პატრიოტთა ალიანსში ერთი ხმა ბევრად უფრო სერიოზული ზალაა ვიდრე ის ერთი ხმა ქართულ ოცნებაში და გეტყურა და აღხსნი ახლა რას გულისხმობ. საერთოდ ნებისმიერ ბრძოლაში, ნებისმიერ დაპირისპირებაში, საყოფაცხოვრებო დონეზეც კი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რამდენად შენ თული რომ მართალი ხარ. აი რამდენად მორალური უპირატესობით სარგებლობ. ქართული ოცნების აი ეს ხალხი, აი ეს ახალგაზრდები რომლებიც სახეებს მალავდნენ, მათ არ მიაჩნიათ რომ მორალურად უპირატესნი, უპირატეს მდგომარეობაში არიან მოწინააღმდეგე ფლანგთან. წინააღმდეგ შემთხვევაში არ დაიმალებოდნენ საკუთარ სახეებს აი მაგ ტილოებით არ დაფარავდნენ. აი ხა შენ კაი მაგალითი მოიყვანე. წარმოვიდგინოთ ჩვენი ვიღაცა თანამებრძოლი, რომელიც სადღაც ზის, ან სადღაც არის და ანუ მიანათა ხა ვიღაცა სალომე ზურაბიშვილს ლაზერი. და ვიღაც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი რომ მიადგეს და უთხრას ამას რატო აკეთებს, ჩვენი თანამებრძოლი დარწმუნებული ვარ, არათუ სახეში მიანათებს ამასაც, შეიძლება სხვა ფერათაც ეს თვალები გაუხდეს უცბად ამ ვინც ასე ვთქვათ პრეტენზიას გამოთქვა. შეიძლება ჩაუნათოს თვალები. შეიძლება ჩაუნათოს თვალებიც. ანუ ეგ რაზე მეტყოლებს? ეგ იმაზე მეტყოლებს, რომ ჩვენი პოზიცია საკუთარ საკუთარი სიმართლის ჯერა და საკუთარი სიმართლისთვის მზად არის იბრძოლოს. ქართული ოცნების მხარე ჯერ ვერ წარმოუდგენია რა არის სიმართლე, ანუ მათ მხარეს რა არის, აი ქართული ოცნების მომხრეობა რას ნიშნავს? ქართული ოცნება ვერ ჩამოგიყალიბებს. ღირსებით შევდივართ ევროპაში, მაგრამ თან რაღაცა გეი პრაიდი არ გვინდა, მაგრამ გეი ბარში შევდივართ. ანუ აი უკიდურესად აბდაუბდა, უკიდურესად არათანმიმდევრული იდეოლოგიური მორალური პოზიცია. და ეს აისახება, კაცო, მათ შორის ამობჩევოზე, ეს აისახება მათ შორის შენი ჯარი რა შემართებით არის, მაგას დიდი მნიშვნელობა აქვს. აი უყურეთ მაგიტომ პასიური, აი უბრალოდ ქართულებს პასიური ნაცნობი, უბრალოდ პასიური. კი ბატონო, მაგას ვამბობ. აი ის ვიღაცა ფერადი ახალგაზრდა, ვიღაცა ჯენზი, ან ნაციონალური მოძრაობის ვიღაცა ყოფილი თანამშრომელი, რომელსაც უბრალოდ ძალაუფლების დაბრუნება უნდა და რაღაც რევანში უნდა, მაგათ გარკვეული მოტივაცია აქვთ. ერთ წარმოუდგენია, იმ ფერად ახალგაზრდას წარმოუდგენია, რომ ეხა ევროპა
și unda ცხოვრება და ევროპას ართმევენ, ტყვილია, მარა ჯერა მაგის და ვიღაც იმას ნაციონალური მოძრაობის ყოფილ ზონდერს უნდა ძალაუფლება. ეგეც мотиваცია. Და ქართული ოცნება რისთვის იბრძვის? ქართული ოცნება იბრძვის უბრალოდ ფულის შენარჩუნებისთვის. რაღაცა ვიწრო წრეა და მაგ ვიწრო წრის კაპიტალის შენარჩუნებისთვის და მაგისთვის ჯარი ცუდად იომებს. ქართული ოცნების ჯარი იომებს ცუდად. ეგობრებო, აი ბოდიში, რა სანამ ჯაბა გააგზავნეთ, მე მინდა რა ერთი კითხვა დავსვა, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეგ არის ძალიან კრიტიკული მომენტი ეხა ჩვენი მხარდამჭერებისთვის. მე მინდა რომ ირაკლის კითხო რა, აი ძალიან ხშირად ჩვენი მხარდამჭერები უშვებენ და ჩვენი პოტენციური მხარდამჭერები უშვებენ ძალიან დიდ შეცდომას რა. ჩვენც ეხა ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ ანტიმაიდანის კონტექსტში, რა შეიძლება აირიოს, რა შეიძლება მოხდეს, მაგრამ ძალიან ბევრს ეშლება ის, რომ კონცენტრაცია ხდება ამ ანტიმაიდანის თემაზე მთლიანად და არ არიან კონცენტრირებული არჩევნებზე და მოდი აი ეგ თემაც გავშალოთ რა. რა მნიშვნელობა აქვს სინამდვილეში არჩევნებს და არჩევნების შედეგები როგორ აისახება მერე, ჩვენ რა შედეგს დავდებთ არჩევნებში, ეგ როგორ აისახება მერე შემდგომ მოვლენებს? კი ბატონო, ეგ არჩევნები არის გადამწყვეტი საერთოდ 26-ში ახლა ოქტომბერს რა შედეგები დადგება და ეგ ჩანს შემდეგი მოვლენებით. ახლა მაგალითად ფაქტებს რო გავყვეთ, ქართულმა ოცნებამ წამოიწყო რაღაც ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის კანონი, ხო? ყველას გვახსოვს, რომელიც ამოცანაც მათი ლოგიკით ის იყო, რომ უნდა დაეღალათ ეს ევროპა თუმე ხალხი და ეს ვისაც ევროპას ართმევენ ისინი ვეღარ მოახერხებდნენ დაორგანიზებას არჩევნებამდე დღეებში და არჩევნების შემდეგ. ხო და ნუ ფაქტია, რომ რასაც ჩვენ ხედავთ ახლა ამ აქციებით, რაც რა დასვენებულიც იყვნენ, იგივე დასვენების ხარისხი ფიქსირდება, ხო? არაფერი არ შეცვლილა მაგ მიმართულებით პირიქით. იმ გამჭირვალობის კანონით წესით რო პრობლემები უნდა შექმნოდათ, პირიქით გაძლიერდნენ, რაც ფაქტია. და ეს ყველაფერი აისახება არჩევნებში. ანუ ძალიან კონკრეტული ამოცანა გადაჭრა ოპოზიციისთვის მაგ აქციებმა, ნაცები ხარ იარლიყიდან მთელი ეგ ფლანგი, ვინც მხარს უჭერს, ბატ იმათვის გადაერთო, რომ ევროპისთვის. მოდი აი გავიხსენოთ, გამჭირვალობის კანონამდელი ოპოზიცია და გამჭირვალობის კანონის შემდეგი. პულსი არ ესინჯებოდა იმ ძალებს. გვარამია საერთოდ წარმოუდგენელი იყო, რომ რამეს აიღებდა. საერთოდ ყველა ტოტალურად თვლიდა, რომ ისინი ბარიერს ვერ გადალახავენ. რაღაცა წამოიწეს, რაღაც გამჭირვალობის კანონი, რომელსაც უნდა დაესამარებინა ვითომ არასამთავრობო ორგანიზაციები. ფაქტია, რომ გააცოცხლა ამ პროცესებმა. ჩვენ ვიძახთით, რომ ეს რაღაც იდიოტური ნაბიჯები იყო. თვითონ კანონთან კი არა გვაქვს რაღაც პრობლემა, მაგრამ ნაბიჯები პოლიტიკური, რომელიც ოცნებამ გადადგა, იყო სისულელე. და ფაქტს ხედავთ შედეგს, რომ გააცოცხლა ოპოზიცია და ეხლა ეს ყველაფერი თავისთავად წადი აისახება არჩევნებში. ეს გამოსვლა, რაც გუშინ იყო და მეორე ოცნების ხალხი რო თვალებში ანათებს და ცოტა რო თან სახეს მალავს. ეგ რატო მალავს? იმიტომ მალავს, რომ თვითონ არ ჯერა იმის, რომ 60%-ს აიღებენ. არ ჯერათ მაგის. იმიტომ მალავენ სახეს, რომ დიდი შანსია უკვე რომ მეორე მხარე იმარჯვებს. და აქ სინამდვილეში ასე რომ დადგა საკითხი და ამ საშიშროების წინაშე რომ დააყენა ქვეყანა ქართულმა ოცნებამ თავისი იდიოტური პოლიტიკით, ეხლა გამოსავალი ზუსტად ეგ არის, რომ არჩევნებში ეროვნულმა ძალებმა უნდა დავდოთ შედეგი. სხვა გამოსავალი არ ჩება. აი ვიღაცა ხო ეგრე უყურებს, რომ რა მნიშვნელობა აქვს ხმას რამდენს აიღებ, მე რაღაცა ანტიმაიდანზე დავლეწოთ ეს. აი ეგ არის ყველაზე დიდი შეცდომა, რაც შეიძლება დაუშვას ეროვნულმა ძალამ. ასე რომ წარმოვიდგინოთ ჩვენ, რომ არჩევნებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იქ ოცნება რასაც უნდა იმას წერს და მოდი პირდაპირ რაღაც მაიდანზე ვიფიქროთ. ეგ არის
ის მიდგომა რამაც შეიძლება დაკუპოს. არჩევნებში პირდაპირ ვიძახი, არჩევნებში ვინ რამდენს აიღებს, მაგდენი წონა ექნება მის სიტყვას. პირდაპირ პროცენტი რა იქნება არჩევნების შედეგები იმ ძალის სიტყვას ის წონა ექნება. ამიტომ აქ ყველამ უნდა გააცნობიეროს, რომ ოცნება თავისი პოლიტიკით მიდის იქამდე, რომ ეს ნაციონალური მოძრაობა თანსურო იმ ნაციონალური მოძრაობით ემუქრება ხალხს. ნელ-ნელა ცოცხლდება და ძლიერდება. ეს ქართული ოცნების ევროპის ბრენდის ქვეშ ირეცხება, კი ბატონო, და ეს ქართული ოცნების პანდემი, ეს რაღაც ნაციონალური მოძრაობა დაბრუნდება თუ ჩვენ არ აგვირჩევთ, ცდება ნელ-ნელა. და აქ საბოლოო ჯამში სიტყვა უნდა ითქვას ეროვნული ფლანგის მხრიდან. სხვანაირად ჩვენ თუ ამას აი ასე შევხედავთ, რომ იქ ბიძინა რასაც უნდა წერს, იქ რაღაც პირდაპირ გამოვიდეთ აქციაზე და თუ არჩევნებს მნიშვნელობას არ მივანიჭებთ, იგივენაირად როგორც ეს დასავლეთ თუმეები ანიჭებენ. ეს ანუ დასავლეთი კი ამბობს, რომ ვითომა აზრი არა აქ არჩევნებს, მაგრამ ოცნება რა ოცნებას გულია გახეთქილი ხარჯავს სამარჩევნო სახეს მალავს რაღაც ნაჭრებს იფარებენ იმიტომ რომ გონიათ რომ წააგებენ და აქ სინამდვილეში ეგრეთ გა საკითხი იმხელა მნიშვნელობა აქ არჩევნებს რომ პრეზიდენტი სალომე ჩაერთო შტაბი აქვს გახსნილი ევროპარლამენტი ეხმარება საარჩევნო კამპანიაში ამათ განცხადებებს აკეთებს კი ბატონო არჩევნებით წდება ხალხო აქ არჩევნებით თუ არ გადაწყდა ძალიან ცუდად დამთავრდება სხვანაირად. მე ერთი კითხვა მაქვს, მე მინდა რომ ჯაბას ვკითხო, მრავალი წელია შენ ხარ ესეთ აკადემიურ ჟურნალისტიკას, ჩვენ ახლა როცა ეს ტელევიზია ავაწყეთ, არც ერთ ჟურნალისტური გამოცდილება არ ქონდა და ჯაბა არის დიდი ხანია უკვე მართლა ესეთ პროფესიონალი ჟურნალისტი და შენთან ამაქ ეგეთი კითხვა რა. რა შინაარსია ხეხა ქართული ოცნების საინფორმაციო პოლიტიკას. ანუ ერთი ხელით ამბობენ რომ სამშობლო განსაცდელშია და მეორე ხელით აგერ ბიძინა ამბობს რომ არაფერი ისეთი არ ხდება და აი რა ამოცანას ჭრის ხეხა ქართული ოცნების საინფორმაციო პოლიტიკა რო გითხრა რა. ქართული ოცნების აი ლოგიკა აი წარმოვიდგინოთ აი ქათამი რომელსაც თავი წააცარეს და ფარტხარებს და მოძრაობს ხეული და კუნტი ტოკავს და რაღაცა მიმართულებით ქართული ოცნება არის ყოველთ არათან მიმდევრული აი მე შემიძლია კონკრეტული მაგალითები ვთქვა მაგრამ თავარი მათი ლოზუნგი ღირსებით ევროპისკენ და ამ დროს გამოდის ხელისუფლება მაგათ ვოლსკიმ თქვა რომ არის სახელმწიფოების ჯგუფი და ზუსტად ის ევროპა იგულისხმა რომელიც აქ გადატრიალებას გვიპირებს ანუ ღირსებით იმ სამყაროში, რომელიც აგერ რამდენიმე დღეში დედა რო უნდა უტიროს, მანდმიდის ღირსებით, ურთიერთ გამომრიცხავია. მეორე, აი ეხა იძახდა ბიძინა, ჩვენ რო გადაცემა დაიწყეთ, იმანას დაიწყო. გააკეთეთ არჩევანი ომსა და მშვიდობას შორის. ომი გვემუქრება, ცუდად არის აქმე და არჩევნების მეორე დღეს აფერი არ იქნება, ეგენ დაიღალნენ, ბიჭო. თუ დაიღალნენ, შენ რის მობილიზაციას ახდენ მაშინ? კარგად ქონია კაცო საქმე. მოგებული გაქვს ეგ არჩევნები და ეს გუშინ ეს სამარცხვინოები რომ მიუქსიე იქ და რომ ღრიცინებდნენ და შეხედე რა ცოტანი არიან და თუ ცოტანი არიან თქვენ პანიკა რატო გჭირთ და ეხლა მთავარი ჩვენ ეხლა ვსაუბრობთ რაზე რომ გამოუვათ ნუ გადატრიალებას რომ აპირებენ ეს ღიათი თქვა უკვე მაგას ვარაუდი არ ჭირდება პირდაპირ გითხრა იმ კაცმა რომ ჩვენ რო გვინდა ისე თუ არ იქნება არჩევნების შედეგები ბელორუსიზაციაო და ბელორუსიზაცია ახლა ყველა მოიცით რაც არის და არც ლუკაშენკო არ ხავს საქართველოს და არც რუსეთისნაირი ასე ვთქვათ მოკავშირე არ ხავს რომლის იმედით შეიძლება გქონდეს ხო ამიტომ ჩვენ შემთხვევაში ბევრად უფრო რეალისტურად გამოიყურება დასავლეთის გადმოსახედიდან ეს სცენარი თავარი გამოვა თუ არ გამოვა ხო ჩემი აზრით აი ძალიან განზოგადებულად თუ შევხედავთ ას არ არის თავარი ანუ ყველაზე თავარი აქ გადატრიალება ახლა გამოვა თუ არა და აი რას გულისხმობ ძალიან მოკრეთ ვიტყვი ივანიშვილის გათვლა უდიდგანვე ყოველთვის იყო საერთოდ საზოგადოების დაღლა სხვათა შორის
conservatorul დაღლაც ჰქონდა მას გეგმაში თავის დროზე როცა დემოკრატიით ევროპის გაოცებას რო აპირებდა მაშინ თქვა რომ ეს ხალხიო მიეჩვევა LGBT აღლუმებსო დაწყნარდით მიჩვევაში ხა იგივე დაღლაა ხო მიჩვევა ხა რას მივეჩვევი რაც დღეს ჩემთვის მიუღებელია მიუღებელი იყო გუშინაც და მიუღებელი იქნება 100 წლის მერეც ხო სანამ ცოცხალი ვიქნები ანუ მისაღები გახდება ოღი არის გულისხმა დაიღრებიან და რო გადავტეხავ წელში მე გაივდითო თავისუფლადო და იგივე სცენარით უდგება ხა ამათაც რომ გონია რომ ამათ დაღლის ნუ კონსერვატორები ვერ დაღალა პირიქით თვითონ მოუწია ხა გაკონსერვატორება მაგრამ ახლა გონია რომ ამათ დაღრის. აი მოდი წარმოვიდგინოთ რომ დაღალა მართლა ბიძინამ ეს ხალხი და აი ნაგადმოგდებული დაავარდა ეს ხალხი და არაფრის თავი აღარ აქვთ. ან შეაშინა ცოტა უმას არ ამგონი ახლა შეშინებულებს უფრო თვითონ გვანან მაგრამ წარმოვიდგინოთ ბიძინას სცენარი აი 100%-ით მართლდება და შეაშინა ეს გამოსული ათასობით ადამიანი და მართლა ისინი თან დაიღალნენ თან შეეშინდა და შეწყდა ყველაფერი. Jo განწყობები ხო არსა დარმიდის. Ეგ როგორი რაღაცაა? ცე წარმოიდგინე რომ რაღაცა გტკივა. Ну ორგანიზმში რაღაცა ცუდი პროცესი მიდიან. კბილი გტკივა სიტყვაზე, ხო? ბიძინა რასაც თავაზო, ეგ არის არა მკურნალობა, არამედ არის ტკივილ გამაყუჩებელი. Ა მიიღე რაღაცა ერთი აბი კეტანოვი და გაგიყუჩა ერთი საათი, გაგივრის აქტივდება. Ეხა რას აპირებ? კიდე ტკივილ გამაყუჩებელი თუ მიხვალ ექიმთან და ამ პროცესს მოაგوارებ რომ აღარ ტკიოდეს. ბიძინა თავაზობს ტკივილ გამაყუჩებელს. ჩაგეჭრები და ბიძინა და ოცნება ამბობს რომ აი ეხაო ხმა მოგვეციტო და ტკივილ გამაყუჩებლით აღარ შემოვიფარგლებიო, ნაცებს გავაუქმებ და ავკრძალავ. ოღონდ არჩევნებამდე არა, მერე. Zura, ჩვენ საერთოდ ყოველთვის როცა რაღაც ანალიზს ვაკეთებთ, ამოვდივართ ფაქტებიდან. ფაქტები საიდან არის? მომავლიდან ფაქტებს ვერ მოვიტანთ. არის წარსულიდან და აწმყოდან. Ну, რასაც ფაქტი გეუბნება, ლოგიკურად მე გამოგაგ დასკვნა. Საერთოდ მატყუარა კაცი როცა რაღაცას გეუბნება, უფრო იჯერებ თუ არ იჯერებ? აი, მინიმუმ 4 წელი, ან 4 კი არა, რაღაც რა 4. 12 წელი რო გატყუა. თან როგორიც აი 100%-ით, რაღაც 10% კი არისო დაკვირვებებში, რაც გაკეთდა. აი რომ გაიხსენო რომ ძალიან რო გინდოდეს, ეხა აი უკიდურესი მე ხოცი რო იყო, ეხა და მოდი გაიხსენე, რაში არ მოგატყობა, ვერ გაიხსენებ, ხო? ეხა ამას რატო უნდა დაუჯერო? თან კაი, მოდი თქვა დაგვემართა პოლიტიკური ამნეზია და ის 12 წელი არ გვახსოვს. ამიტომ ახლა რასაც გვეუბნება, აქედან ამოვიდეთ და ვენდოთ თუ არა გადავწყვიტოთ, ბიჭო. რანაირად აპირებ მის გასამართლებას, როცა მეუბნები რომ მარტო ის არის ოპოზიცია. Ანუ ნაცებისთვის ყველაზე ცუდი სცენარი ნიშნავს, რომ არჩევნებს ვერ იგებენ, მაგრამ თავარ ოპოზიციურ ძალად რჩებიან, პარლამენტში შედიან. ხო ეს არის? Ანუ მარტო ის არის ოპოზიცია, წააგო ნიშნავს, რომ ხელისუფლებაში ვერ მოვიდა, მაგრამ თავარი ოპოზიცია, თავარ ოპოზიციას როგორ ასამართლებ? ეს ხო ამ თავითვე აბსურდია. მაგაშიც გვატყუებენ. ხა ისევ იმას გავაგზავნებ და მოკრედ ვიტყვი, გამოსავალი სინამდვილეში დაღლა კი არ არის. გამოსავალი არის ეროვნული კონსერვატული თხის წესრიგის შექმნა და საზოგადოების ვინც ექვემდებარება ბევრი სამწუხაროდ, ხა არ ექვემდებარება, არის ესეთი ხალხი, სხვადასხვა ისეთი სახეები, ხა ეს ბიჭები სახეებს მალავდნენ, წარმოვიდგინე ხო, ეს ომში რანაირად გაყვება? კაც ვიღაცა პერვერტს რო სახეში ნატურა მიანა და ეს გონია იმხელა რისკია. იმ ხელა რისკზე წავიდა, რომ პრედი წამოისვა ბოდიში და იმაში შეძურა. სახეს მალ სამარცხინოდ იმარება. ბიჭო, ლაზარე გრიგორიადისი, აი რომლის სახეცაც რო გამოაჩენთ, პლუს 18 რო უნდა მიაწერო, ის არ მალავს სახეს. და თბილისი პრაიდე პიდარასტები წარმოიდგინე. აი შეურებრივი ტიპს რო შეხედავ, რო ვერ გაიგებ რა, სქესია კი რა არსება. ის არის გონორძი, ის არ მალავს სახეს. შენ შემოგხსვეს სადღაც მეორე საკ ნორმალური კაცი ხარ, კაცო, არფერი დასამარი არ ჭირს და თან სწორ მხარეს ხარ. ანუ სწორ მხარეს მე ბიზნესს კი არ გულისხმობ, იმის წინააღმდეგი რო ხარ, მართალი ხარ. სახეს რომ მალავ. ეხლა აქ დაპირისპირება რო ვატყდება, ის მაგ რისკზე წამსვლელია? რა თქმა უნდა, არა. გამოსავალი არის საქართველოსში საერთოდ უნდა მოხდეს საზოგადოების, მე ახალგაზრდებს გულისხმობ, ხელახალი ინდოქტრინაცია და დაბრუნება ეროვნულ რელსებზე. ჩვენ დასაწყისში აქ დაისვა შეკითხვა, რომ რა გვინდა და მერაბი საუბრობდა, რომ აი რა უნდა კონსერვატიულ მოძრაობას და საერთოდ ზოგადად რაც დღეს ხდება ქართულ პოლიტიკაში.
კაცმა, რომელმაც იმდენად ტრენდული რო გახდა კონსერვატული დღის წესრიგი, რო გეი მემორანდუმზე ხელის მომწერმა ყანცი დაიკავა და ლუთხანაში და ბიკენტიე საქაბაბებში რო დაიწყეს სიარული და მორწმუნეები და თილის რა ქვია ეს წილოსანი რომ მივიდა სვეტი ცხოვრის ტაძარში, ხო ეს ყველაფერი არის 5 ივლისის გარდატეხი შედეგი. Თავის დროზე მე ეგრევე რო თქვა ღარიბაშვილმა, რომ ჩემი უფროსი ქართველი ხალხია, ოცნება რო გაკონსერვატორდა, ეს ბავშვის უფლებათა კოდექსის და ანტიდისკრიმინაციურის და კიდე რა უბედურება არ გინდა ამ ყველაფრის მიმღები ხალხი, რომ ეხა თურმე ჩვენ ვინა ეგენი ყოფილა. ეს ყველაფერი არის იმ გარდატეხის შედეგი, რომელიც ამ პოლიტიკურმა ძალამ მოახდინა 5 ივლისს. Ну, ეს ბიჭები, ვისაც ვაჩვენებთ ქართული ოცნების, ეს მელაზერეები პრეზიდენტს რო ანათებდნენ, კარგად ჩანს მათ ბუნებაში, მათ საქციელში და ხასიათში, აი ზუსტად ქართული ოცნების ხასიათი, შინაგანი მდგომარეობა რაც აქვს. ეს კადრები კი ხო სამარცხინოა, ახლა ჯერ ლაზერს ანათებ, მე ამ თავსაფარს იფარებ, რომ რაღაც არ გიცნონ, იმიტომ რომ ეს იმაზე მეტყველებს, რომ მათაც შიში აქვს გაჩენილი, ვაი და წავაგოთ უკვე ამათმა რევანში არ აგვიღონ. რევანშისთვის ზოგადად მეორე მხარე ემზადება, მაგრამ აქ საინტერესო ის არის, რომ ერთ-ერთმა მაგათთანგანმა დღეს იმედს მისცა ინტერვიუ, უყურებდი, რომ აი როგორც ჩვეულებრივი ლიბერალები რო გამოდიან და როტირიან, რომ აი თმებით გამომათრია, ვიქო მოგვადგავ ერთ-ერთიო, მეტყობა კადრებში აღარ ჩანს ის მეერე და ყובה, რომ თუდად მოგვექცა ვიღაც ლიბერალი, ვინც მიუვარდა მაგათ რა და წარმოიდგინე ახლა წეღან რო საუბრობდით, რომ მაიდანს თუ დაიწყება ქართული ოცნება, რომ ვერ გააჩერებს, კარგად ჩანს აი ამ სურათში მათი წარმომადგენლები, მათი მხარდამჭერები მაიდანს ვერ გააჩერებენ და იმიტომ ვერ გააჩერებენ, რომ ბუნებით არ არიან მებრძოლი ხალხი. ამას ჭირდება ბრძოლა და ზოგადად როგორი თვითონ არ ჯერა საკუთარი მოგამი. აი, როდესაც ჩვენი ქვეყნის პირველი პირობა რო გინდა და გინდა რომ ეს ქვეყანა გადაარჩინო და აკვარიუმით რო დადიხარ, რავი, ამ ხალხმა აკვარიუმით წაგიყვანო, სადმე ომი რო მოგიწიოს, წინ უნდა წახვიდე, ხო? შენ თუ აკვარიუმიდან დამოძრავ, რო წადი შენ შეაგდი და მე აკვარიუმში ვიждები, რომ ტყვი არ მომხდეს, ამას თავიანთი მომხრეების კარგად უყურებენ და მათი ხასიათი და ჩვენი ხასიათი რო კარგად განსხვავდება, ეს ამ წლების განმავლობაში კარგად დაისახა. ჩვენ ოფისებში რო გვიواردებოდნენ აი ეს ლიბერალები, როგორ ფორმით ვექცეოდით კარგად ჩანს. მე ტიროდნენ. ეხლა პირიქით ოცნების ხალხი ტირის, ესე მაგათ რო უواردებიან და ზოგადად ეხლა უფრო საინტერესო ამ ყველაფერში ის არის, რომ ქართული ხალხი კარგად უნდა დაფიქრდეს. კარგად უნდა დაინახოს, რომ ამ ქვეყნისთვის ვინ იბრძოლებს. არა მარტო მაიდანისთვის. მაიდანისთვის რო არ იბრძოლებს ქართული ოცნება, იმიტომ რომ იქ თუ მაიდანზე ვიღაცა მიიყვანე 9:00 საათის არ გაჩერდა და ბიძინაევანიშვილის გამოსვლას არ ელოდებიან და ის მაიდანზე დღეები იდგება და საქართველოსთვის იბრძოლებს, გამორიცხული თემაა. თუ პოლიციის იმედად არიან, პოლიციას ყავს გარკვეული კონტინგენტი, თუნდა სპეცსამსახურები, სპეცნაზ რო ეძახით, რომელიც რაღაცა გარკვეულ მასას აჩერებს. ოღონდ ისიც ამოწურვადია მისი რესურსი. მეორე მხარეს რო 100000-ზე მეტი ადამიანი იდგება და ყველა მოტივირებული იქნება, რომ ევროპას კარგავთ და მათ ჯერათ რომ ევროპას კარგავთ, იქ ახსნას აზრი არ აქვს, რომ ჯერ ევროპში არასდროს არ ყოფილვართ და ევროპასთან ჩვენ საერთო რომ არაფერი არ აქვს, არც კულტურული მიმართულებით და არც ტერიტორიული, მაგრამ მათ დააჯერეს. აქედან გამომდინარე ყველაზე კაი გამოსავალი, რომ მაიდანი არ მოხდეს ამ ქვეყანაში და ეს ცივილიზებული ფორმებით მოხდეს, არის რომ ევრონულ კონსერვატიულ ძალას უნდა მისცეს აი მასიურად ხალხმა ხმა. არ უნდა დაიზარონ, აი რეგიონიდან რეგიონში რომ მოუწიოს, მოტივირებული უნდა იყო იმაზე, რომ ჩემი ერთი ხმით მე ჩემი ქართულ საქმეს ვაკეთებ, რომ ამ ქვეყანაში არც ჯერ სამოქალაქო დაპირისპირება მოხდეს ამ მაიდანის და ანტიმაიდანის და თუ მაინდამაინც მაინც დასავლეთმა გადაწყვიტა, რომ ოცნება მოიშოროს, აქეთ ამ ხარეს დაზღვეული უნდა იყოს ქართველი ხალხი, რომ აირჩია კონსერვატიული ძალა, ეროვნული ძალა, რომელიცაც არ სანქციების არეშენია, არც ქუჩაში გამოსვლის არეშენია და რომელიც გარანტი იქნება, საკმაოდ დიდი ძალის მომ დაუჭირდება, მაგრამ გარანტი იქნება იმისა, რომ საქართველოსთვის იბრძოლებს, ის ქუჩაშიც იბრძოლებს. მე რა და არც სანქციებს არ შეუშინდება და მაგის გარანტი ერთადერთი ძალა არის ამ ქვეყანაში, ეგ არის ეროვნული ძალა. და მოკლედ აქ ჩვენ შეკითხვა დავშვით, რომ საქართველოსნებას ყავს თუ არა ვინმე პოლიტ ძალების გარდა. საერთოდ ვინმე რო ბრძოლაში, ვინმე რო საერთოდ არა მარტო ბრძოლაში, რამეში რო გამოკვეს შენი რო დაიჯეროს, ის უნდა გრძნობდეს შინაგანად შენს ენერგიას, რომ შენ ხარ ლოკომოტივი, ვინც თავშია. აი წარმოიდგინეთ, მხედარ თავარი, რომელმაც დაგიძახა დომში და აი წამოდით ხალხო, მარა ცოტა
Oșe chete tîțon nats mai zâmai zvergaus. Tau da jerebus. Ana irad găcoi mai măsă damie. Jaba, bemi daro zân nicișnulo an răgat sas gaus o echazim. Tor mera ma tor kit xoda swaro. Vinari mașinist, vin sam cu ala pers gaacereps. Xoda. Ai, ჩვენ რო დავიწყეთ ეს ეთერი და საუბარი რო დავიწყეთ, შენ ორი სიტყვი თქვი, ვინ არის დაახლოებით ნაცების ესე თქვა ბაზა, ეს რაღაც კოლექტიური პერვერსიები, აგრესია, არის მე ოცნების ბაზა, რომელიც აი, ნუ იქნება ოღონდ ბუნტი და დანარჩენ ვიგულაოთ. Და ჩვენ ვერ მოვასწარით, გვეთქვა, ვინ არის კონსერვატიული მოძრაობის მხარდამჭერი, ანუ ვინ არის ადამიანი რეალურად, რომელიც აი ამ să gijeți acerep, strada. Modi vila paracot, ma orisit cu timaze, vin guidgas, guerdit, ai ce ule bruie, adam e nebi romle biceha, mohali se obriu sa ce se vzea, am moment și ți mușa oben, teli sa cartuos maștabit, ra motivația cum a caus. Pirul și saris, halhi romel most, hali gausura, realubas. Mitor tu i nacebișem treba să sigur ragața impulsebi da gamomdinare ragața ksevebi da maze parazitireps tko egeț uaxsene es politikuri partiebi kholo kartuli ucneba ertsxri iluzias knis ro qualaferi kargad ikneba da amavdroulat ragața bolis gamoshvebis sipcebsat sachesku chves flangze aris khalkhi romelmats gaatsnobiera istu vinaris, is chiar tu vira undaro iho san, avisi șinaganat guliras, arnahos, arai, pildapir, țare realuba, ce ceha, mihutaro aris, am magasa, oleaze ertert, oleaze urtules regiunși, soplioși, te gadați cu itaro, aseve, emukmeda, realuri, brzolis metode, dar aragasa iluzie, te hla vinari, vreau dava concret o eshal. Esa ჩვენ ვართ ის ხალხი რომლებსაც არც რაღაცა ჩვენი ასე თქვა გული არც დასავლეთში არა გვაქვს და არც რავი ბიზნეს ფინანსური საშუალებების გარშემო არ წარმოგვიდგენია რომ იქ იმის კაპიტალის ირგვლი რაღაც გობაზ გობიდან რაღაც სალაფავის რაღაცას მივიღებთ არა ვართ ჩვენ ხალხი ჩვენ ვართ ის ადამიანები რომლებსაც ჩვენი და ჩვენი შვილების მომავალი წარმოგვიდგენია ამ ქვეყანაში, რომ ჩვენი ინტერესები, პირადი ინტერესებიც, რა ვიცი, ეროვნული ინტერესი არის მიბმული აი ამ კონკრეტული ქვეყნის მომავალზე და ვაცნობიერებთ ეგეთ რამეს, რომ თუ ჩვენ აი უშუალოდ ეს ჩვენი ინტერესები, ჩვენი პირადი ინტერესები, რომლებიც ამ ქვეყნის საერთო ინტერესებს არის მიბმული, თუ არ გავიტანეთ სხვა შემთხვევაში აი უბრალოდ გავქრებით საერთოდ ჩვენ ვართ ის ხალხი რომელსაც გვაცნობიერებთ რომ ეხლა როდესაც ეს არჩევნები ახლოვდება არის აი გზაგასაყარი ისტორიული გზაგასაყარი აი სადაც შეიძლება აი ამ მომენტიდან უკვე აი თვლება ეს პროცესი როდესაც შეიძლება აუშენდეთ კიდეს და შეიძლება ისე გადავტყდეთ ხერხემალში რომ ამ ქვეყნიდან მართლა რო არაფერი აღარ გამოვა მართლაც საინტერესო რაღაცა თქვი რომ აი ვისთვის სად არის ეს გული რა ვიღაცისთვის ბრუსელშია ვიღაცისთვის ბანკი ქართულს რაღაცა საბანკო ანგარიშზე და არის ამ ქვეყანაში მართლა ხალხი რომლისთვისაც საქართველოს გული არის სვეტი ცხოველში ხო ანუ მეტაფიზიკურად საკრალურად კულტურულად და ძალიან დიდი ხნის მანძილზე ეგრე ითვლებოდა რომ ეგ ხალხი ან საერთოდ აღარ არსებობს ან მალე გადაშენდება ამოწყდება მოკვდება რაღაცა მაგასაც ხო დეკლარირებდნენ ან ორგანიზება არ შეულია მარგინალიზებულია და ასე შემდეგ ანუ რატო მოხერხდა ამ ხალხის პოლიტიკურ ძალად გაერთიანება ხო პირველი შე მას ვიტყვი რომ ეს ხალხი ყოველთვის იყო ნუ რავი ნუ ვიფიქრებთ რომ ეს ხალხი ma ragața ეძინა ან სხვა აზრზე იყო და ეხლა რაღაც უნდა გამოგვიძების პროცესი დაიწყო. Არა, ეს ხალხი ყოველთვის იყო უბრალოდ სამწუხაროდ იმ პირობებში რომ სრულიად ასე თქვა ტოტალური კონტროლის ქვეშ ყო რაიმე მედია საშუალება რაც არსებობდა მთლიანად იყო აი ამ ლიბერალების ხელში. Უბრალოდ ამ ხალხს არ ქონდა ხმის ამოღების საშუალება და ალტიმფოს წყალობით შეიქმნა სივრცე სადაც ამ ხალხმა
ასე ვთქვათ, დაინახათ შესაძლებლობა, რომ მისი პირადი სათკივარი სხვისთვის დაეკავშირებინა და რაღაც ერთგვარი რეზონანსის ეფექტი მოეხდინა და ეს ანუ ბრაზის ორგანიზება მოეხდინა, სათქმელის ორგანიზება მოეხდინა. Თორე ეს ხალხი რა პოზიციასაც ახლა დღეს ალტიფოზე თუნდაც ჩვენ ახლა გვაჟღერებთ, მე ესეთი რაღაც საუბრები მინახავს ხო და მომისმენია 10-15 და მეტი წლის წინ. მაგრამ უბრალოდ იმდენად მარგინალიზებული იყო ესეთი პოზიცია, რომ ხშირად ადამიანები საჯაროდ ამის თქმას, ამაზე ლაპარაკს ერიდებოდნენ. მაგრამ იყო 5 ივლისი, იყო რაღაცა გარკვეული პროცესები, რის შემდეგადაც გაჩნდა იმისი, ასე ვთქვათ, ერთი რომ სივრცე ამის გახმოვანების და მეორე მხრივ გაჩნდა იმედი, რომ შეიძლება, რა ვიცი, დავიწყოთ სულა ზემოთაც, რომ თურმე ისტორია არ ყოფილა რაღაც ესეთი ცალმხრივი პროცესი, რომ აი მივექანებით უფსკრულისკენ და არაფერს აზრი არ აქვს. მოხდა იმის გაცნობიერება, რომ ჭაობში კი ვართ, ჭაობში ვიძირებით, მაგრამ ამ ჭაობთმებს სკერი ქონია და შეიძლება ფეხი დაარტყა და მერე აი ზემოწავა. ძალიან მეტაფორულად გამომდის, მაგრამ სინამდვილეში საქართველოს ისტორიასაც თუ გადავხედავთ, ზემოთ ამოსვლა იწყებოდა ხოლმე აი სკერზე წიხლის დარტყმით და შემდეგ ისევ ზევით წასვლით. კარგი, და სანამ ზედა სტუდიას დაუბრუნდებით, მე მინდა რომ ესეთ კითხვა დაგისვა, რომ შენი ძირითადი საქმიანობა არის საკანონმდებლო სივრცე. როცა ჩვენ შევალთ პარლამენტში, ჩვენი საქმე იქნება კანონების მიღება. თავარი რას ელოდები შენ, რა უნდა გააკეთოს პირველ რიგში კონსერვატიულმა მოძრაობამ, როცა ის პარლამენტში იქნება და კანონების მიღებაზე მიდგება საქმე? რა არის შენთვის პრიორიტეტი? ესე იგი, ჩვენ გვაქვს სურა საკანონმდებლო სისტემაში ისეთი მდგომარეობა, ისეთი მდგომარეობა გვაქვს საკანონმდებლო სისტემაში, რომ ზოგიერთ კოდექსში რომ შევალთ თავზე ჯერ ისევ სესერეკა წერია და მას მერე მხოლოდ ისეთი ცვლილებები შევიდა, რაც საზოგადოების, ასე ვთქვათ, მძიმე ცხოვრება გამოიწვია. ამ შემთხვევაში ვგულისხმობ მაგალითისთვის ამ ადმინისტრაციულ სამართალდამღოვათა კოდექსს, სადაც მხოლოდ ჯარიმები ემატება დღითი დღე, არაადეკვატური, და თითოეული მოქალაქის ცხოვრება, მაგ განსაკუთრებით დედაქალაქში, სახლიდან გამოსვლიდან სახლში შესვლამდე ჯარიმებში აისახება ყოველდღიურად, ხო? და ესეთი, ანუ სრული კანონმდებლობა ჩვენი საქართველოს კონსტიტუციიდან მოყოლებული, ხა შეიძლება ცოტა ისეთი განცხადება და საკონსტიტუციო უმრავლესობა სულ სხვა არის აქ. თუმცა აი კონსტიტუციიდან მოყოლებული, სადაც გვაქვს ის უაზრო და ასე ვთქვათ ვიღაცისთვის, ლაკუცისთვის ჩაწერილი რაღაც ჩანაწერი, ეს სტრაფვა ამ დასავლური ინტეგრაციისკენ, აი აქედან მოყოლებული და აქედან გამომდინარე მის დაქვემდებარებაში ყველა კანონი არის შესაძლებელი საით, მთავარი საით უნდა შევცვალოთ ეს კანონმდებლობა. ჩვენ აქამდე ყოველდღიურად და ყოველდღიურ რეჟიმში ვისმენდით ჩვენი პარლამენტისგან, ესე ვთქვათ, ვენეციის კომისიიდან მხარდაჭერილი კანონების მიღებას. ჩვენ ვისმენდით. ანუ რო კითხულობდი, რომ ეს კანონი რაში გვჭირდება პასუხი, რომ ევროპაში ეგრეა. კი ბატონო. ანუ ის კი არა გვარგია, საჭიროა, ამას გამოასწორებს ხალხის მოთხოვნა, არა, იქ ეგრეა, ამიტომ მოკეტე და მიიღე ეგრეა საჭირო. ეგ იყო უნივერსალური პასუხი ყველაფერს. ანუ ჩვენი კანონმდებლობა უნდა მორგებოდა დასავლეთის ინტერესებს და არა უშუალოდ საქართველოს მოქალაქეების ინტერესებს, და ეს იყო უდიდესი შეცდომა ამაში და ბული, იმიტომ რომ რეალურად ამ საკანონმდებლო ბაზით ჩვენი მოსახლეობა საკმაოდ ძიმემ მდგომარეობაში ჩავარდა ყველა მხრივ. მაგალითად, დღემდე არ გვაქვს ჩვენ სათანადო შრომის კოდექსი და მეორე გვიკვირს, რატო გარბის ამ ქვეყნიდან ხალხი. დღემდე ისეთი მსხვილი საბანკო სისტემა იხდის ჯარიმებს, რომელსაც თავისუფლად იხდის, ოღონდ თავის პერსონალს ხელფასები არ გაუზარდოს, და ეს ხდება თითქმის ყველა, ასე ვთქვათ, ორგანიზაციაში, ხო? ანუ ახლა რომ მოყვეს, საკმაოდ დიდი არის ეს საკანონმდებლო ბაზა, მაგრამ მთავარი ამოსავალი წერტილი რა არის? რომ კანონმდებლობის შეცვლა უნდა მოხდეს ისე, რომ საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ გაიღვიძოს ბევრად უკეთეს საქართველოში, გაიღვიძოს ისეთ ქვეყანაში, სადაც მისი უფლებები იქნება მართლა დაცული, მართლა გათვალისწინებული, და მას ეცოდინება, რომ ამ კანონმდებლობით შეიქმნება ის სამართლიანი გარემო, სადაც არ იქნება შერჩევითი სამართალი და სადაც ყველა სტრუქტურა შეასრულებს თავის ფუნქციებს სწორად და იმ კანონმდებლობის შესაბამისად, რომელიც გააკონტროლებს თითოეულ ამ სტრუქტურას. ხო, ვარ ხო,
ილიას ციტირება, რომ ჩვენ თავი ჩვენვე გვეყუდნოდეს, ხო? ეგ კანონებში თუ არა ისახა? Შენი თავი შენ არ გეკუთვნის თუ სხვა გიწერს კანონებს, ხო, ელემენტარული არა? თვითონ იმ ლიტერატურულ ნაწარმოებშიც კი გაახილვა ხო იქიდან იწყება, რომ ხალხი იკრიბებოდა, რაღაცა დადგენილებებს იღებდა და ეხა ეგ თემი აღარ არის და რატო და იმიტომ რომ სხვისი კანონები მოვიდა და ილიას სათქმელი ეგ იყო რომ ჩვენ ჩვენი კანონები თუ არ გვექნა ჩვენი თავი ჩვენ არ გვეყუდნის და ყველაზე ერთს დავამატებ კიდე ზურა შენი იურისტი ხარ და ადვილად მეხვდები იქ სადაც ვერ მოახერხეს ჯერჯერობით რომ ასე ვთქვათ საკანონმდებლო ცვლილებები შემოსულიყო და ასე ვთქვათ დასავლეთის სასარგებლო გადაწყვეტილებები მიღებულიყო ჩვენ სასამართლოში, შემოიტანეს ეგრეთ წოდებული პრაქტიკა, ევროპული პრაქტიკა და ამ ევროპული პრაქტიკის ჩვენ საკანონმდებლო ბაზაზე მაღლა დაყენება ხდება პრაქტიკულად სასამართლოში, რაც არის დამანგრეველი კონტინენტური სამართლის ვართ და პრეცედენტულზე გადაგვიყვანეთ. ანუ ეს პრეცედენტული სამართალი და დღეს უკვე იურისტებმა იპოვეს ის გამოსავალი, რომ მაგალითად საუბრობენ იმაზე რომ უნდა იყოს რა ესე ვთქვათ საჯულთა სასამართლო ასე ვთქვათ მოწეული, იმიტომ რომ რეალურად მოსამართლეებს აი ამ კანონმდებლობით საერთოდ აღარ აქვთ უფლება. მე მინახია მოსამართლე, რომელიც სასამართლო დარბაზში ცრემლები მოსდიოდა, იმიტომ რომ ხედავდა რომ ეს ადამიანი არ იმსახურებდა იმ სასჯელს, თუმცა კანონმდებლობიდან გამომდინარე, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ წინა ხელისუფლების დროს იქნა მიღებული, საკმაოდ აი მოკლედ ჩაუწერეს, რომ იმაზე ქვევით ვერ შეძლოს მოსამართლე წამოსო და აი ეს მთლიანი ბაზა არის დასამუშავებელი და მე თუ მკითხავ ამას ჭირდება დღედაღამის თენება საპარლამენტში, დღედაღამის გადამმა და მუშაობა იმისთვის, რომ თუნდაც გარკვეული 1-2 წლის მერე ის უკეთესი გარემო შეიქმნას გარეთ, საქართველოს მოქალაქემ იგრძნოს თავი ამ ქვეყანაში ამაყად სამართლიან გარემოში და მას არ ქონდეს შიში, რომ ვიღაცა რაღაცას ზედმეტად შეტენის და სამართლიანი სასამართლო იქნება. კი ბატონო, შოთა, შენი აზრი მაინტერესებს. Თავარი საქმე, თავარი საკეთებელი რა იქნება კონსერვატიული მოძრაობის პარლამენტში? მოდით ასე ვთქვათ, ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ იმაზე, რატოა ცალსახად კონსერვატიული ფლანგი, თავარი ფარი მაიდანის შესაძლო სცენარის წინააღმდეგ და ჩემი აზრით ამაში პრინციპში აი ოცნებაც ეთანხდება, რომ კი აი ჩვენ ისეთი ბრძოლის უნარიანობა არ გვაქვს და მართლა კონსერვატორები არიან ყველაზე მედეგი იდეური ნაწილი საზოგადოების და ამ კუთხით იმ სანქციებმაც, რომელიც აი ზურას და კოკას დაადეს და ალტინფოს დაადეს რეალურად, აჩვენა რომ ჩვენი ეშინია ბრძოლის უნარიანობის კუთხით და ამაზე თანხდებიან, ამაზე ბევრი ვისაუბრეთ, მაგრამ არის საზოგადოებაში ნაწილი, რომელსაც არ სჯერა მაიდნის სცენარის, ვთქვათ, ოცნება ქმნის მას განწყობებს და მეორე დაუშვათ არ ხდება ეს მაიდანი. ხო არის სხვა ფაქტორები, რატომაც უნდა აირჩიონ კონსერვატიული ფლანგი საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, ხო? მაგაზეც ვისაუბროთ. აი რა გვინდა ჩვენ, რისთვის ვიბრძოდით? ყოველთვის ხო არისო მაიდნის სცენარი არა, მაგრამ ჩვენ რო დავიწყეთ, რა мотиваცია გქონდა და ჩვეულებრივი ადამიანი ვისთვისაც მნიშვნელოვანია, მე ვისთვისაც აი ეს ტრადიციები, ქრისტიანული შეხედულებები მნიშვნელოვანია. მე ძალიან მიკვირს ხოლმე ამ ხალხის ნაწილის პასიურობა. ხალხო, რა ვიცი, არ გინდათ რომ აი ეს ახალგაზრდობას რო უყურეთ, რაც დაემსგავს, არ გინდათ რომ შეიცვალოს, ამათხელში გაიზარდა ეგ ახალგაზრდობა, ხო? აი ყოველდღიური კულტივირება რომ მიდის გარყვნილი ცხოვრების წესის, რაღაც პერვერსიების, გარყვნილი ქცევების, გოგოები რო რა ვიცი, ბოზობის ნორმალიზაციას რო ახდენ მედიები და თურმე ეს რაღაც გარყვნილი ჩაცმულობა, აღვირახსნილი სექსუალური ცხოვრება, საერთოდ პათოლოგიური სექსუალური ცხოვრების ნორმალიზაცია, ეკლესიაზე რო შეტევები მიდის მორწმუნე ხალხი ნაწილი, რატოა პასიური? მე ვერ ვიგებ, ანუ აქ რამე კითხები გაქვთ, რომ ამათ ხელში 12 წელი იგივე ეს რო ხდებოდა, ეხლა რაღაცა ვიღაცა გარდაისახა, უცებდა, შეიცვალა. კი ბატონო, შეიძლება იმედი ქონდეს, რომ ვიღაცა შეიცვალა, მაგრამ დარწმუნებული რანაირად ხარ და დარწმუნებული ვერ იქნები შენთვის, თუ რეალური мотиваცია მართლა აი ამ რაღაცა სიბინძურების დაძლევა და ერთადერთი რაში მაღალი რწმენის ხარისხი შეიძლება ქონდეს,
ვინც იმ თავითვე ამაზრზე იყო, აი ერთი წუთით ერთ ხელ რო არ შეუცვლია აზრი და რისკზე მიდიოდა, ხო? ის ხალხი ყველაზე მაღალ რწმენას იმსახურებს და ანუ რა შეიძლება საქმე? ეხა მაგალითად ჩვენ ეხლა გვიწევს ეგეთი რეალობა, რომ პოლიტიკაში ჩავებით, მაგრამ საერთოდ არ ქონა არანაირი პოლიტიკაში, წარმოდგენაც არ ქონა, რომ პოლიტიკაში მოვიდოდით და არც ხედავდი ჩვენ თავს ამ კუთხით. გვიწევს ეხლა საუბარი, რომ ხარდაჭერას გთხოვთ არჩევნებზე, იმიტომ რომ სხვანაირად ამ ქვეყანას გადარჩენა წარმოუდგენელი გვესახება ამ ვითარებაში. მაგრამ ეხლა ჩვენ როგორ შევიკრიბეთ თავის დროზე, ხო? იგივე უდიდეს მონაწილემ როგორ გაიცნო, გავიცანით ერთმანეთი. აი მაგალითად თავიდან შევიკრიბეთ რამდენიმე ჩვენი თანამებრძოლი, ზურა, გიორგი, ჩემი ძმა, კოკა და რაღაც პატარა მედია გავაკეთეთ, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო იმის სატანა უკვე, რასაც ხედავთ, რომ მეორე მხარე მუდმივ რეჟიმში შეურაცხყოფს, კრეხელობს, ანგრევს ყველა იმ ფუნდამენტს, რაც რაზეც დგას ჩვენი ქვეყანა და ჩვენ ხმის ამოღების საშუალება არ არსებობს. და ამის მერე მაგალითად იგივე 5 ივლისის რო ვაორგანიზებდით იმ თემებს, ხო, და რო გამოვაცხადეთ ხალხო, ერთობა გჭირდება, ორგანიზებაში დახმარება გჭირდება, ბევრი მოვიდა მერაბი, მაშინ გავიცან, ბევრი მოვიდა ეგრე, რომ აი რითი დაგეხმაროთ, არავის არ უფიქრე იქ რა პოლიტიკას ჩავერთო, უბრალოდ ხალხი მოვიდა გულანთებულები და ხო აუტანელი ამ რეჟიმში ცხოვრება, ქრისტიანობის შეურაცხყოფა, ტრადიციების შეურაცხყოფა და ამ ბრძოლაში რასაც შევდოდა ფაგერო არა, არავის არ უფიქრე იქ რა პოლიტიკაზე, თანამდებობაზე მოვიდნენ ხალხი, დღემდე იბრძვიან ეხლა ის ხალხი მთელი ქვეყნის მასშტაბით, სოფლები, ქალაქები თუ რაიონები იქნება და ეგ გვიდა ჩვენ, რომ აი რა ტრადიციული დღის წესრიგი დავაბრუნოთ, მაგისთვის ვიბრძვით და თუ ვინმე წარმოუდგენია, რომ მაგ მოწოდებაზე რომ გავაჩეროთ გარყუნილების პრაიდი, უბრალოდ მოსული გულანთებული ხალხი რომ მოვიდა, დადგა და უბრალოდ იძულებულები გახდნენ, მერე ის ხალხი პოლიტიკაში ჩართულიყვნენ, თორე საერთოდ არ უყურებდნენ საკითხს მასე, მაგაზე მოტივირებული იქნება ვინმე თვალსა და ხელშუა რომ შეიცვალეს შეხედულებები და წინასაარჩევნო დრო შეიცვალეს, ძალიან კარგად რო იციან ხოლმე წინასაარჩევნო ხალხს რა უნდა და მერე ავიწყდებათ. უბრალოდ რა ვიცი, ეგ თუ ვინმე ეგ მაგის ჯერა რომ მაგას ამბობს, რომ მაგის ჯერა, უბრალოდ ტყუის, არავის არ ჯერა მაგისი და ესე იგი ფეხებზე კიდია სინამდვილეში სიმართლე და იდეა და მაგიტო რაღაცას იმას თვალთ მაქცობს და ჩვენ გთავაზობთ მაგას ტრადიციულ ქართულ ეროვნულ პატრიოტულ ქრისტიანულ დღესაც მაგის დამყარება გვინდა, მაგის დამყარება გვინდა, მაგისთვის ვიბრძვით და მაგას დავამყარებთ. ეხა როგორი რაღაცა იცით, ვინც ჩვენ თვალს გვადევნებს და ოდნავ მაინც მეტნაკლებად გარკვეული ანალიზის უნარი აქვს, მიხვდება რომ ჩვენ აქ რაღაცა პირადი კეთილდღეობისთვის არც ერთი არ ავართ შეკრებილი. აი გადახედეთ ჩვენს რიგებს, რანაირი ხალხი ვართ შეკრებილი? მებრძოლი ხალხი ვართ შეკრებილი და მწოდნე ხალხი. აქ ჭკუაც არის, გამბედაობაც არის და ცხადია წრფელი ცხელი გულიც არის და უყურეთ რაშია საქმე ხალხო. სურო გვერდზე გადავდოთ, აი ეს მაიდნის სცენარი, რომელიც რეალურია, არავინ არ წარმოიდგინოთ, რომ ეს რაღაცა გაბუქება და რაღაც შესაშინებლად არის გამოგონილი. ეს არის რეალობა. სულ რო ეს ხაკითხი გვერდზე გადავდოთ, აი გრძელვადიან პერსპექტივას შევხედოთ, აი ოდნავ წინ გავიხედოთ. ამ პოლიტიკური სისტემის პირობებში, რაც ჩვენს ქვეყანაში ჩამოყალიბდა ბოლო 30 წლის განმავლობაში, ნაცების დროს, ოცნების დროს, ქართველები ვართ? ქართველები კარგად ვართ და მომავალი ქართველების არის? აი მოდით ამ კითხვებზე გავცეთ პასუხი და არ არის აი არც ერთ ამ კითხვაში პოზიტიური პასუხი არ ისახება. ქართველობა, რაც ოდედგანვე ჩვენთვის ყველაზე ძვირფასი იყო და იდენტობა იყო, თუ ქართველი აღარ იქნება, ქართული იდენტობა არ იქნება, მაშინ რა აზრი აქვს ხო ამ რაც თადა იმას ბარს, რა აზრი აქვს მდინარეს და კლდეს? თუ ქართველი აღარ იქნება და ქართველში მე ვგულისხმობ ცხადია პირველ რიგში იდენტობას, ღირებულებებს. შეიძლება ადამიანი ეთნიკურად არ იყოს ქართველი, მაგრამ საკუთარი
ფსოფხედველობი ჩვენიანი იყოს. ქართველობა პირველ რიგში არის გარკვეული ფსოფხედველობა, რომელიც ხშირად ეფუძნება კი არა, ეფუძნება ქრისტიანობას, ტრადიციულ ღირებულებებს და ასე შემდეგ. მაგის გარდა სუფთა დემოგრაფიული საკითხი რო ავიღოთ, გეოპოლიტიკური საკითხი რო ავიღოთ. ჩვენ აქედან ვერსად ვერ წავალთ ხალხო. ტყვილია ეს, რომ საქართველოს სადღაც შედის, რაღაცას მოუწყდით და უნდა დაუბრუნდეთ. საქართველოს სადაც არსებობდა 1000 წლის განმავლობაში, მაგ ადგილას დარჩება. უბრალოდ ამ ადგილას ქართველები ვიცხოვრებ, თუ სხვა ვინმე, აი მაგისთვის მიდის ეხლა ომი. ჩვენ რო არსად არ შევდივართ, ეგ უკვე გადაწყვეტილი საკითხია. ჩვენ ვერსად ვერ შევალთ, ეგ ყველაფერი არის ტყუილი, თქვენ გატყუილი. ჩვენ კი არა უკრაინა ვერ შედის ვერს. აქ მთავარი არის ჩვენ აქ სადაც ვართ, ვიყავით და მომავალშიც ვიქნებით, აქ რანაირად ვიცხოვრებთ. აი მაგაზე გვაქვს საფიქრალი და ეხლა რა ვითარებაც არის სუფთა არითმეტიკული სურათი რო შევხედოთ ქართველების გადინების, შობადობის და სხვა საკითხების, ხო, სიკვდილიანობის და შემდეგ. Ну, ჩვენ ვართ, შეიძლება ითქვას, რომ დაღუპვის გზაზე, დაქრობის პირას ვართ. და იმდენი საკითხია გადასაჭრელი, იმდენი პრობლემაა მოსაგვარებელი, რომ ამას ხალხო ჭირდება ძალიან დიდი პასიონარული, აი პატრიოტული, რასაც ქვია ენერგია. ეს ენერგია, რომელიც ყველას და ყველაფერს საკუთარ ადგილს მიუჩენს. წინაამდეგ შემთხვევაში ჩვენ განწირულები ვართ დამარცხებისთვის. ეს სამწუხაროა, მაგრამ რეალობა. ერთადერთი გამოსავალი აქედან არის ეროვნულ კონსერვატიული ძალები უნდა მოხვდნენ პოლიტიკურ ცხოვრებაში, სრულ ფასონად, სრულ ყოფილად. აქამდე არ იყვნენ ეროვნულ კონსერვატიული ძალები. ჩვენნაირი ხალხი, როგორც პოლიტიკური სუბიექტი, აი ამ პოლიტიკურ მენიუში, ამ პოლიტიკურ სპექტში არ იყო. კონსერვატორები იყვნენ მიმოფანტული, ზოგიერთი ნაციონალურ მოძრაობის ბანაკში, ზოგიერთი ქართული ოცნების ბანაკში, ძალიან დიდი ნაწილი საერთოდ ნიჰილიში იყო და პასიური იყო. იმიტომ რომ ჩვენ პოლიტიკური მიზიდულობის ცენტრი არ ქონდა. გვიყენებდნენ. და ეხლა ცდილობენ რომ გამოგვიყენონ, ხო, ოცნების ეს კონსერვატიული ვითომ ნარატივი, ეს კოლექტიური ნაცების ყანწები და ასე შემდეგ, რომ შეუყვარდათ რატომღაც უეცრად ეს ჩვენი ღირებულებები. ამას რატო აკეთებენ? იმიტომ რომ ძალიან დიდი ძალა ვართ. მაგრამ ეს ძალა არის იყო აქამდე იყო მიმოფანტული. და ეხლა ჩვენ უნიკალური შანსი გვაქვს, რა ეს მიმოფანტული ძალა ერთ მუშტად შევკრათ და პოლიტიკურ პროცესებში ჩავებათ როგორც სუბიექტი და ჩვენი დღის წესრიგი დავამკვიდროთ და დავამყაროთ ამ ქვეყანაში. და როგორც კი ამას გავაკეთებთ, ყველგან ჩვენი წესები იქნება. ბაღიდან დაწყებული, უნივერსიტეტი დამთავრებული, ჩვენი წესები იქნება და ასეთი თაობა კი არ იქნება. ჩვენ როგორი თაობაც გვეკადრება, ეგეთი თაობა წამოვა, როდესაც განათლების სისტემაც მათ შორის ჩვენს ხელში იქნება. მოკლედ დავამატებ ერთ ფოდიში ჯაბა, მონა ცდილობს რომ უკეთესი ბატონი შეიძინოს, ის მისი ბუნებაა ეგეთი. ხოლო კონსერვატორი ყოველთვის ცდილობს რომ ღირსეული გარემო შექმნა, სადაც თავის ოჯახს, შვილებს, ცოლს, რავი, დედმამიშვილებს, მშობლებს აცხოვრებს. აქედან გამომდინარე დღეს რა მოცემულობა გვაქვს. პირდაპირ გვაქვს აი ვაჭრული ფეოდალური მართლობა გვაქვს. არის ერთი მთავარი ფეოდალი და რეგიონებში ყავს გაშლილი ფეოდალები. ეს ფეოდალები იმ დონეზე აი წლები რაღაცა თაობით გადადის ეს თანამდებობები თუ რა ვიცი რა უბედურება დამართეს ამ ქვეყანას. იმდენად ესეთი უთავმოყარეო და ისეთი ადამიანები გახდნენ. 4 წელიწადში ერთხელ ახსენდება თამომრჩეველი მიდიან და აი მგლეხს დაჩაგრულს, რომელიც ბუნებით სინამდვილეში ის გულის კონჭურში მაინც ის ღირსებას ერჩენილი აქვს, მაინც ახერხებს და ყიდლობს იმ ორასილარით და იმით. ეხლა ჩვეულებრივი არჩევნებზე ეგ ხშირად ხდებოდა და ეხლა შეეცდებიან მაგას, მაგრამ ვისაც ელემენტარული თავმოყარეობა, ღირსება, მართლა ის ეროვნული, ქრისტიანული, ნებისმიერ ადამიანს თავის იმას გულის კონჭურში, სიღრმეში მოძებნის იმ ძალას, რომ
ერთხელ სამომავლოდ ვარი უთხრას იმ ფეოდალს ამ მონობიდან. რავი, რაღაცნაირად მოიშოროთ ეს უღელი და თქვენნაირი ხასიათი, თქვენნაირი გაგების ადამიანები, რომლებიც შევიკარით, შევქმენით ჯგუფი, უნდა რავი, შენი თავი უნდა ერთიო სინამდვილეში, იმიტომ რომ შენი ინტერესების გამტარებელები ვიქნებით, ჩვენგან არა გვაქვსო. Socialuri programe biscuit, ta ola perimara, jertu ghirseba, ghirseba, ta ubrunda, da ibruna cartul mahalh, madam, feudalism, se trece de samu, da, un am feudalism, varia, rutharit, ho, azdria era persara, imitora, azdria era persara, elementarul, da, iar braz de bitrogori, halhig marta, tundas, sacrebul lui și cam geobe bistoneze, rau, mi za un braz de bi, arșeile, bai, ghetia damiani, o situație. Ჩვენი ქვეყნის იმ რეგიონის თუ ქალაქის მართველი, რომელსაც თავმოყარება არ გააჩნია და ჩვენ ღირსებაზე კიდე აქით გვაწვევიან და თავმოყარებაზე მოქმედებს უკვე ეგ და ერთხელ და სამომავლოდ ვარი უთხრათ მოიყვანოთ ის ღირსეული მთავრობა, ეროვნული მთავრობა, რომელიც ყველა პროგრამით, აი ყველა პროცესით, ყველა მიმდინარეობით დაალაგებს ყველა მიმართულებას. Ai zis că meu rinita, spiruel iar e scrisă unde da uibrnut, dar mă uibrnut e ronul izan ala, heli sucule bași. Gheorghim, zalean stori akcente bi gaak eta, roca sa ubrub, dar o taube bis moment iar e zalean mișunelovani, dar ertet zalean razez neroi bieșle, bă, ce în tema zei sari ro, egeni an liberalul plangi knida, eget stereotips ro, conservatori au ține blatari, რაღაც ძალიან ხანშისესული ადამიანი, რომელმაც რაღაცა ინტერნეტში შესვლა არ იცის, რაღაც თანამედროვე ტექნოლოგიების მიმართ არის რაღაც არა ადაპტირებული, ჩამორჩენილი და რაღაცა და მე მინდა რომ აი თემაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ Altinfos გუნდი მაგალითად თავიდან ბოლომდე არის ახალგაზრდები დაკომპლექტებული, ანუ ჩვენ მაგალითად რო გადახედოთ ჩვენ სიას ყველა არის ახალგაზრდები და მეორე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ყველა არის ესეთი ხალხი, რომელიც ადრესხვა პარტიებში არ ყოფილა. ანუ რასთვლი როგორი განსხვავება არის ჩვენ გუნსა და სხვებს შორის? Შენ ზურა ეხა ძალიან ისეთ საკითხს შეეხე. მოკლედ არის საზოგადოების ნაწილი, რომელიც გსაყვედურობს, რატო ხართ ეგეთი ახალგაზრდებიო? Da, are მეორე ნაწილი. Ხო, ეგრე არის რეალურად და არის მეორე ნაწილი, რომ აი ესენიო რაღაცა პირტიტველა ახალგაზრდები არიან ამათ ქვეყანა, როგორ უნდა ვანდოთ და მოკლედ აი ამ ორ რაღაცა სივრცეში ვართ. მეორე ამბობენ, რომ თქვენკენ მარტო მოხუცი ხალხია. ხო, ხო, უბრალოდ კი ბატონო, ეგრე არის რა და ბოლო-ბოლო ხა მაგათ არ უნდა დაუჯეროთ, იმიტომ რომ თვითონ ქალს და კაცს ვეღარ არჩევენ და ჩვენ რაღაცნაირად ხვდებით, ხო, ვინ ახალგაზრდა, ვინ ხანშესული და ასე შემდეგ. ცალკე მან პრობლემა ის არის, რომ მაგათ რატო აქვთ ეგეთი პრობლემა უფროს თაობაზე, იმიტომ რომ ჩვენთვის მაგალითად უფროს თაობა ეგ არის ძალიან ღირებული, მნიშვნელოვანი და საპატივცემულო ხალხი და ეგენი როგორ ზომავენ, იცი, აი ჯენზი ვისკენაც არის, იმან უნდა მოიგოს რატომღაც. აი ზუსტად მაგითო რა მნიშვნელობა აქვს, რომელი თაობა მნიშვნელოვანი ხო ღირებულებები? Ai zustat magitovart, ce n-am halchis, tu scuela, tu scuela, nervebis, momșleli, romanti, scuela, zem, tauari, mesiđi, roca, gamodiodnenda, Europa, Europa, idzahtnen. Uam Rauger Mogismenia, Hois Saubari Roma, SGS Uprosi Tauba, Sana Mar Hamotska deba, Pirda Piraiam Situebit Saubromen, Hoi, Kam de Amkwe Hanas Araperi Areșuelebanu, Tlad Vergau Pidarast debit, Tlad Europe Elebi Vergau debit, Eseni Tuar, Tuar Gatskada, Hoi, Upros Tauba, Pirda Piraiam Sam Terminologii Saubromen, Machorist Elegrane Bine, Hois Arabistui Sarari Ahali. Și Saba Misat, Isrom, Chuei, Ahal Gazr de Biwart, da, Ak, რეალურად აგერ მეც მუშაობდა აქ ავარ დღე და ღამე, ხო? ხანდახან არ ვიცი, აი მართლა გეუნე, მე მაგალითად ტალინის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი დავამთავრე და იქ მოსახლეობა მხოლოდ უნივერსიტეტში იყო ახალგაზრდები და მოსახლეობა სულ მოხუცები. დანარჩენ იქიდან ხალხი წასულები და აგერ ჩვენ ქართველი ბიჭები ვართ, საქართველოსთვის გული შეგვტკივა და ვართ იქ სადაც ვარ და ვიბრძვით, არა რაღაცა აი შოთამ ძალიან სწორედ აღნიშნავს. მეც ეგეთი მოსული ვარ აქ. უბრალოდ დავინახე ხალხი, იმაზე ნერვიულობდა, რაც მე მანერვიულებდა და მოვედი და ვთქვი, რომ რაშიც დაგეხმარებით აგერა ვარ და თქვენ გვერდში ვარ, ხო? ესე არის ყველა აქ მოსული, ხო? და აი ეს არის ზუსტად რაც უშლით ამათ ნერვებს და აი ტვინში სისხლი ექცევა თუ შეიძლება. ერთს ვიტყვი აი არჩევნებთან
დაკავშირებით, აი შენ ახსენე ზურა, ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, რომ არის ხალხის კატეგორია, რომელიც ამბობს, რომ აი მოდი პირდაპირ მაიდანზე გავიდეთ და ხმის მიცემა ცოტა უკანა ფლანგზეა გადადებული. ეს რაღაცა თვალსაზრისით კი ბაცონ დასაფასებელია, ის რაღაცა ვაშკაცური დამოკიდებულება, რომ შენ ბრძოლისთვის მზადხარ, მაგრამ ცოტა არ იყოს, ცოტა დანაშაულებრივიც არის და ჩვენი ყველაზე დიდი ესე რომ ვთქვათ სიძლიერე იმაშია, რომ ჩვენ ყველაფერში მართლები ვართ, ესე გჯერა და აი ამ და არის ესეთი სამხედრო სტრატეგიაც, ხო, რომ მტრის სატახტო ქალაქის დანგრევა, შენარჩუნება უნებლად არის საუკეთესო არჩევანი და მტრის ქალაქის დანგრევა რიგით მეორე საუკეთესო არჩევანი და ჩვენ თუ გავიაზრებთ იმას, რომ ეს კი მაგის ყველა ცნობილიტეტა, რომ მტრის დამარცხება ბრძოლის გარეშე არის საბრძოლო ხელოვნების ზენიტი. ანუ ჩვენ თუ არჩევნებში ისეთ შედეგს დავდებთ, რომ საერთოდ მაიდანს აზრი არ ექნება, ეგ იქნება ყველაზე იდეალური გამოსავალი. აი მაგის მამიდა და ეს ქალაქი, რაზეც წეღა ვისაუბრე, ხო, ეს ჩვენი ქალაქია და ამის დანგრევა და ალეწილი ქუჩების ნახვა ჩვენ არ გვინდა რა და ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი, რომ აი ამ ხალხმა ყველაზე მეტად ეს უნდა აიაზროს, რომ აქ რო პირობითად თუ მოხდა ის რაღაცა იმედია ავწდებით, ღმერთმა დაგვიფაროს, ხო? აქ ისევ ჩვენ დავინგრევით, ჩვენი ქალაქი დაინგრევა და ეს რაღაცა ვიღაცა სხვაგან ბრიუსელს არ ვანგრევთ პირობითად, ხო? თბილისს ვანგრევთ, რა, რომ ყველანი არჩევნებს. აი ზუსტად ეს არის ყველაზე მთავარი და ამ ხალხმა ყველაზე მეტად ეს ამაზე უნდა იფიქრონ. და თუ აი ამ არჩევნების პროცესში ვინმე ჩართული არის, ეს არის ხალხი, რომელიც აი საველე სამუშაოებს აწარმოებს და მე ვიცი, რომ შენ ახლა უშუალოდ ვინც აი ყველაზე ისეთ სამუშაოს ასრულებს, მაგ ხალხთან მუშაობ კონკრეტულ უბნებზე, კონკრეტულ ათმეთაურებზე, ადამიანებზე, რომლებიც ახლა აი ამ სამოხალისეო საწყისებზე უზარმაზარ საქმეს აკეთებენ და აი რა შეგიძლია თქვა, აი მთელი წელია ფაქტიურად ამ ამბავში ვარ და რა გამოიკვეთა შენთვის ამ ერთმა წელმა, ამ სამოხალისეო სამუშაოებმა, რა წარმოაჩინა ამ ჩვენი პარტიის, ჩვენი მოძრაობის და ზოგადად პოლიტიკური შინაარსის გარშემო? იბატონო, პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ხალხი, რომელიც ჩვენ ფლანგზე დგას, ანუ ერთი წლის განმავლობაში კი არა, ბევრი რამოდენიმე წელია ზურა ამ ხალხს უყურებ უკვე და მე თუ ქაბიძინა ივანიშვილი სადღაც ეგონა და ქართულ ოცნებას ეგონა, რომ ამათ რაიმე შეაჩერებდა, დააშინებდა, ნუ პარტიას ფინანსებს შეუჩერებდნენ, გაჩერდებოდა ეს ხალხი, ნუ გაგვაუქმებდნენ, გაჩერდებოდა ეს ხალხი პირიქით. ანუ იმდენად დიდი არის ამ ხალხში მოტივაცია, იმდენად დიდი არის განწყობა იმისა, რომ ანუ გამოფხიზლებისა და ანუ ქვეყანა გადასარჩენია და ქვეყანა მისახედია, რომ ანუ ფაქტიურად ადამიანები ამათი სტატისტიკური საშუალო შემოსავალი დაახლოებით, რომ ვთქვათ, ძალიან მინიმალურია, მუშაობენ სამსახურებში და ამის შემდეგ ახერხებენ იმას, რომ ჩაერთონ ანუ ჩვენ მოძრაობაში, ჩაერთონ კონსერვატიული მოძრაობის ესე ვთქვათ საქმიანობაში და ფაქტიურად დღედაღამე მუშაობენ უანგაროდ. ანუ ფაქტიურად ეხა ვიღაცებს არ ჯერათ ხოლმე, რომ ვეუბნები, ანუ ჩემს სადღაც მივდივარ რაიონში იქით აქეთ, როგორ ანუ ფინანსების გარეშე გეხმარებათ ხალხი და მე ვთქარ და ამაზე კითხვა მაქვს, რომ ანუ შენი შვილების მომავლისთვის, შენი ქვეყნისთვის რაიმე შემოთავაზება გჭირდება, ფულადი შემოთავაზება, ვიღაცამ რომ შემოგთავაზოს, რომ გინდა თუ არა, ანუ ფულს თუ არა იღებ, ანუ შენი ქვეყნის გულისთვის უანგაროდ არ შეიძლება რომ დაიხარჯო და ხო არის, რომ შენ თუ ნაცების ან ქოცების გულსფელად ჯერა, შენ რატო გჭირდება ხელფასი, რომ ხო, რა თქმა უნდა, რაღაცა გააკეთო. ხო, კი ბატონო, კი, ზუსტად ესეა და ამიტომ ეს კითხვაც აქვს ხოლმე ზურა, რომ აი ნუ გასაგებია გიორგი, გავიგე ეს ოცნება, გავიგე ნაცები და რა უქნათ გამოსავალი რა არის. და ამაზე პასუხი მაქვს ხოლმე პირდაპირ, რომ გამოსავალი ის არის, რომ ერთად უნდა დავდგეთ სულ ყველა, ერთად უნდა დავდგეთ, ვინც დავინახეთ უკვე ამ 30 წლის განმავლობაში რა საით მივდივარ, საით მიგვაქანებენ, რა ტყუილებში გვაცხოვრებენ, ის ადამიანები, ვინც ამას ხვდებით და მივხვდით, უნდა გავ
გავერთიანდეთ ერთად დავდგეთ, აქამდე თუ არ არსებობდა პლატფორმა, ხო, ან მაგალითად ხა აქ ბიჭებმაც აღნიშნეს, რომ ყოველას ხვდებოდით, ქონდა რაღაც მოტივაცია, ქონდა რაღაც შეგრძნებები, რომ არასწორად მივდიოდა ქვეყანა, მაგრამ არ არსებობდა ძალა, არ არსებობდა ორგანიზაცია, რომელიც ესე ვთქვათ გარე ძალისგან მართული არ იქნებოდა, მათ დაკრულ მუსიკაზე არ იცეკვებდა ფაქტიურად. ხა ამას უყურებთ ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში, რომ ვინც მუსიკას უკვეთავს, იმას დაკრულზე ცეკვავენ შემდეგ ჩვენი პოლიტიკოსები და აგერ შეიქმნა ხო ეს პლატფორმა და ყველა ესე ვართ აქ მოსულები, ყველამ დავინახე წლების განმავლობაში, რომ ეს შექმნილი კონსერვატიული მოძრაობა არ არის ის მოძრაობა, რომელიც დაუშვათ სხვის დაკრულზე ცეკვავს, არ არის ის მოძრაობა, რომელიც რაღაცა ფულის სანაცვლოდ ან რაღაცა თანამდებობის სანაცვლოდ გაყიდის ამ იდეას. წლების განმავლობაში ამას აკვირდებით ეს ხალხთან დღითი დღე, პირველი დღეები და როგორც კი დავწუნდებოდით ამაში, მით უფრო მყარდება და მყარდება ეს იმედები და აზრები სამომავლოდ და იმიტომ არის ეს ხალხიც რა, ამის თქმა მინდა რომ ეს ხალხიც რომ უყურებენ ამ ყველაფერს ზურა ამ მიყოლას კონსერვატული მოძრაობის ნაბიჯ-ნაბიჯ, იმიტომ არიან რომ ესე უანგაროდ გვეხმარებიან. ჩემთვის მაგალითად ალტინფოს მთავარი განსხვავება არის შემდეგი, რომ სინამდვილეში ტექსტის დონეზე ძალიან ბევრს ბევრი რამე უთქვია, სადღეგრძელოები ყველას ყველაფერი უთქვია და ეგეთი პარტია არ არის საქართველოში, რომელსაც არ უთქვია, რომ ძალა ერთობაშია, მაგრამ ჩვენი ფლანგი, ჩვენი ძალა არის განსხვავებული იმით, რომ ჩვენ არ ვამბობთ, ჩვენ ვაკეთებთ და თუ ვინმე პრაქტიკაში რეალიზება დაიწყო პრინციპის ძალა ერთობაშია, ეს არის კონსერვატიული მოძრაობა. იბატონი. და თავარი, აი ქართულ პოლიტიკაში დამოუკიდებლობის დღიდან დღემდე მოქმედებდა ერთი ასე ვთქვათ ალგორითმი, ნუ როგორ იქმნებოდნენ ნაკამდე პოლიტიკური პარტიები, ვიღაცა არის ხალხი, რომელთაც მემკვიდრეობით გადაეცემათ პოლიტიკაში, ოღონდ მამამისი იყო, ბაბუამისი იყო და აი ესე მოძდებთ და არიან და ესე ტივტივებენ პოლიტიკაში. აუცილებლად გარედან უნდა გაკეთდეს პოლიტიკური ფსონი, ანუ გარე გარანტორი უნდა ყავდეს, ანუ აქამდე რაც იყო იმას ხვები, ან ეს პოლუსი უნდა უჭერდეს, ან ის უნდა უჭერდეს და მთავარი აუცილებლად უნდა ქონდეს ფული, ანუ უნდა ყავდეს კრიშა და აუცილებლად უნდა ქონდეს ფული. სხვანაირად მაინდამაინც პერსპექტიულად ვერ ჩაითვლებოდა ესა თუ ის პოლიტიკური ძალა. ალტინფო კონსერვატიულმა მოძრაობამ აი ეს ძალიან ცუდი და გულის ამრევი სტერეოტიპი ერთხელ და სამუდამოდ დაამსხვრია და შექმნა როგორი პრეცედენტი. იცი, აი საქართველოში არ ყოფილა ყველა მოიცით და ანუ მსოფლიოში არ ვიცი, ალბათ ბევრი არ იქნება პოლიტიკური პარტია, რომელიც სუცოტა ერთი წელია იმყოფება უპრეცედენტო რეპრესიების ქვეშ, გათიშული აქვს ინტერნეტი, ბლოკავენ ასეთ სოციალურ ქსელებში, ტოტალური შეტევები დაფინანსების წყაროებზე, თეთრი არ არის დაფინანსება, სპონსორი არის მხოლოდ ხალხი და ბოლო უკადრებელი ციკადრეს პარტია გააუქმეს ერთვეში ორჯერ ფორსირებულად და რამდენიც არ უნდა შეგვექმნა ეგზარო გაგვეგზერებინა და ბლოკვის ალბათ რაღაც იმას ალგორითმულ რეჟიმში იქნებოდა, არ გაგვახარებდნენ, ხო? ეხა ვიღაცა შეიძლება ესეთ რეჟიმში რაღაც ხალხს მიმართოს დახმარების რაღაცა და 1-2 კვირა ან 1 თვე გაკაჩოს. ესე ხანგძლივად და თან უბრალოდ რაღაცა სუნთქავს და უბრალოდ ცოცხალია კი არა. გაძლიერების და ზრდის რეჟიმში აი ესეთი რეპრესიების ფონზე პარტია უფულოდ, უთეთროდ, მხოლოდ ხალხის იმედზე და რომლის დასახდენიც და საფუძველიც არის, ეხა ერთ სიტყვას ხო არ ვაჭარბებ, ხო? და იყოს არა უბრალოდ რაღაცა კრეისერულ რეჟიმში, აა ცოცხლობს უბრალოდ აქ ერთი ოთახი და ზიანი და მაგ რეჟიმში კი არა, აი რომ ძლიერდება, დღითი დღე რომ მზარდია და აი ესეთი ესე ძალას რო წარმოადგენს ეხა არჩევნებამდე, რომ ხელისუფლებისთვის და მისთვის კომფორტული ოპოზიციისთვის კოშმარად რო აქვს ცეული და არამარტო აქაური მოღალატეებისთვის, გლობალური სამყაროსთვის, შეერთებული შტატებისთვის რო იმხელა კოშმარად იქცა, რომ მხოლოდ და მხოლოდ ამ პარტიის ლიდერებს
ასანქცირებენ და ამ პარტიაზე სოფლიოს უზრიერესი სახელმწიფოს სახაზინო დეპარტამენტი რო ასე ვთქვათ ტერორიზმის შესახებ ანგარიში რო ექსტრემისტებად იხსენიებს, ეხლა ეს რას ნიშნავს, ხო ვიცით, რო პრაქტიკულად დახოცეთ ეს ხალხი, ხო ექსტრემისტებს როგორ ექცევიან, შედის პეცრაზმი და პირდაპირ ცეცხლს უხსნიან, ხო ანუ ეგეთი განაჩენ ეს ხო ეგ ხო ეგრე მარტივი არ არის რო ამ დონეზე შენ მის სამიზნეში მოხვდე ამ რეჟიმში ესეთ დონეს მიაღწიოს პოლიტიკურმა პარტიამ ქართულ რეალობაში თავი შემიძლია დაუდრო ეგეთი პრეცედენტი არ არის დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში და მსოფლიოში არ ვიცი ახლა ბევრი ქვეყანაა და ვერ დავდებ თავს მსოფლიოს თუნდაც უახლესი ისტორიის ზედმიწევნით ცოტნაზე მაგრამ საქართველოში ეგეთი პრეცედენტი არ არის ეხლა მე ძალიან მოკლედ დავასრულებ და რის თქმა მინდა ეს ახლა ფაქტებია რაც ყველა მიცის ვისაც შეიძლება ვთქვა ეგეთ სტერეოტიპია საზოგადოებაში და ბევრ ყველას გვსმენია რომ შეიძლება წესიერი პატიოსანი კაცია კაცო მაგრამ ამას არ ყავს გარეთ ფარდამჭერი ფული არა ვინ გააყვანიებს მაგას ვინ მიუშვებს მაგას კიმ ჯერა შენი მაგრამ ვინ გაკა აქამდე როგორ მოведით ნახეთ რამდენჯერა ზალტინფო კონსერვატიულმა მოძრაობამ გადაწყვიტა დინების საწინააღმდეგო წასვლა ვინ გაიტანა თავისი აი ავიღოთ 5 ივლისი. ვისი გამარჯვებით დამთავრდა? ვინმე იყო ჩვენ მხარეს? კონსერვატორების მხარეს. Ну ეკლესია და ხალხი ჩვენ. ვინმე იყო სხვა დანარჩენი ყველა ჩვენ წინააღმდეგ იყო. ვისი გამარჯვებით დამთავრდა? ავიღოთ 8 ივლისი. საერთოდ რო მარტო მიყავით და დაჭერით და რა ვიცი რითი არ ემუკრებოდნენ ამ პარტიის ლიდერებს. ბევრს ახლა შეეშინდა აღარ დავასახელებ და არის ხალხი და ვერ მოთხოვ ახლა ყველას მაინდამაინც რომ რიცხვზე აქაც წავედით დინების წინააღმდეგ და როგორ დასრულდა ვერავინ ვერ დაასახელებს ერთ აქტივობას ამ პოლიტიკური ძალის რომელიც ჩაიფარცხა და წარუმატებლად დასრულდა აი ძალიან მოკლედ ვიტყვი ერთ წუთში ერთი წუთი წარმინდა ჩვენ ერთხელ უკვე ავარიდეთ ამ ქვეყანას გადატრიალება და ევრომაიდანი ეს ხო დაახლოებით ერთი წლის წინ ეს მოხდა ანტიმაიდნით და მაშინ აგერ ბიჭები არიან გიორგი შოთა ზურა ირაკლი თქვენ ამბობდით რომ საუკეთესო სცენარიო ხა გიორგი კვატაშიძემ თქვა რომ ესე იგი ომის ტრის დამარცხების ყველა საუკეთესო სცენარია ბრძოლის გარეშე რომ ამარცხებ აი მე მახსოვს შოთა შენ სულ ამბობდი ხოლმე რომ საუკეთესო სცენარი იქნება რომ ჩვენ აღარ მოგვიწიოს ქუჩაში გასვლა და დაორგანიზებითვე მოვახდინოთ იმ უბედურების პრევენცია რასაც ისინი გეგმავენ და ესე აგვიხდეს ყველაფერი კარგი ისეთი ტემპი წავიდა ანტიმაიდნის დაორგანიზება რომ მაიდანი გადადეს მათ. იმიტომ რომ მიხვდნენ რომ ეს ზუსტად დამთავრდებოდა მათთვის. ახლა უკვე მოსალოდნელი უბედურების აცილება არის შესაძლებელი მხოლოდ ერთი გზით. ეს არის 26 ოქტომბერი მისვლა საარჩევნო ყუთთან და პრინციპული არჩევანის გაკეთება. ჩვენ რა თქმა უნდა იგივე ძალა ვართ, იგივე ძალა ვიქნებით ყოველთვის, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ მოქმედებისთვის ჭირდება ლეგიტიმაცია. თუ ეს ლეგიტიმაცია არ იქნება პროცენტებში გამოხატული, ნუ ბოლო გეტყვია რომ ვინ ახარ შენ საერთოდ და რა გინდა, ხო? ამიტომ პრინციპი ნუ რავი ნუ ჩათვლის რომ აი ხა ერთი ხმა რას წვეთს? ერთისგან შედგება 10 და 100 და მილიონი და მილიარდი. მილიარდს რო ერთი გამოაკლო, აღარ არის მილიარდი. იქნება სხვა ციფრი, ხო? ამიტომ ყველა მნიშვნელოვანია და ეს არის პრინციპული კი არა. არ ვიცი ხა მე ალბათ სიტყვათა მარაგი არ ყოფნის. როგორი არჩევანია? ეს არის არჩევანი სინამდვილეში ამის იქით ან იქნება საქართველო ან აღარ იქნება საქართველო და ნუ რაც იქნება იმას ალბათ პირობითად ცოტა ხანი ერქმევა საქართველო, მაგრამ ყველაფერი იქნება საქართველოს გარდა და ეს უნდა გავიაზროთ ყველამ და გავაკეთოთ პრინციპული არჩევანი და თქვენ დაინახავთ როგორც კი ეროვნული ძალები ფეხს შედგამენ პარლამენტში, კარგი გაგებით როგორ თავდაყირა დადგება ეს ბინძური რეალობა, რაც 30 წელია შექმნილია ჩვენს ქვეყანაში და თქვენ დაინახავთ იმ გამოჯანმრთელების პროცესს, რომელიც შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, ძალიან გრძელვადიანი პროცესი, მაგრამ ძალიან დიდ შედეგებს მოუტანს ჩვენს ქვეყანას. ჩვენ დრო იწურება, ბოლოს მინდა დასკვნის სახით თქვა, რომ როგორც უკვე აღნიშნეთ, სამი ფლანგია ამ ქვეყანაში ესეთი იდეური რადიკალი ლიბერალების სახით მათი ამორჩეველია ნაცების ამორჩეველია ეს ფლანგი გულგრილების პარტია უცნება აი გულგრილები არიან უცნების ამორჩეველები ამ ქვეყანაში თლიანობაში რო ფეხებზე კიდიეთ ყველაფერი ძირითადად ეგეთი ნაწილია და იდეური ეროვნულ
tradițiul conservativul și credul creștinul și credul schalchie, ce este plâns, ho. Ai coelaze gaugebari, ce îmi tuise, ho dau diort, ehla, ramdina, atasobit adamie și ho. Da, am adamie în ta comunicație și ha, he dau adamie, scanțobas, camuțahil gulia. Ai coelaze auxnel, ce îmi tuise, ho, mai cațirut gasta, este gugrilat, ghihulips, ra. Anu, ai roguri ragața, ai, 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 სრული დეგრადაცია მიმდინარეობს. ახალგაზრდები არიან დღეს ყავს ყველაზე მაჩურ გაუნათლებელი თაობა ეხლა რომელიც დიდი ნაწილი არის როგორი დეგრადირებული ქართველს რო აღარ გავს არაფრით არც ქცევით არც რიყით არც გამბედაობით ან დაცვა რო შეძლოს თავისი ქვეყნის ან თავისი რაღაც ოჯახის წევრის დაცვა რო შეძლოს ან ქალები გოგოები რაღაც გვანან ეს როგორ აცვიათ დიდ ნაწილზე ვამ ყველაზე მადლობა ღმერთს არა და ბევრი ჩვენ კენერი მაგრამ ეს ტენდენცია ხო ჯო აი რას დგახარ და რაღაც გუგრილი კიდე რო იქით უნდა უხსნა აქეთ უნდა გვეუბნებოდეთ ხალხო რო რაღაცა გავაკეთოთ დაორგანიზდეთ ვიბრძოლოთ გავიძრეთ აქეთ უნდა გვაწვებოდეს ხალხი. აი ეგეთ ბევრია ეხლა ეგეთი რომ შემოიკრიბა და ეს ვინ შემოიკრიბა, ვინც არნახული ურთიერთგატანა აჩვენა, პრეცედენტი არ ყოფილა 30 წლის განმავლობაში, რაც ჩვენიანება მოახერხეს. აი დილიდან საღამომდე რო იბრძვიან, მაგნაირ ხალხზე იდგა საქართველო ყოველთვის. მაგნაირ ხალხს გაქონდა. და ბევრჯერ კი ვერ მოახერხებთ ამას, რაღაც სხვა შანსი კი არ გვექნება. Халхис შესაძლებლობებს აქვს ლიმიტი, ეხლა გვაქვს ბოლო მომენტი. აი ბოლო მომენტია გერს ეხლა. რომ უნდა გადავტეხოთ, ყველაფერი უნდა ჩავდოთ. ამიტომ ვისაც ახსნა არ გჭირდებათ, რომ ეხლა ბრძოლა საჭირო, მარტო თქვენ ერთ კაცად არ ეყოფით, გარშემო მოძებნეთ ჩვენიანები, ვინც გულგრილი არ არის, ვინც საკუთარი ერის მომავლის მიმართ არ არის გულგრილი, საკუთარი შვილების მოძებნეთ ეგეთი ხალხი, ერთი დღე გვექნება, როცა შეიძლება ამ ქვეყანას უშველოთ და გადავარჩინოთ. და რა ვიცი, ერთმანეთს უნდა შეუძახოთ, აქ ერთმანეთს უნდა კარგი გაგებით, იქით უნდა მოთხოვნას უყენებით, ნუ აქეთ უნდა გვაწვებოდეს ხალხი, რომ რამე გავაკეთოთ რა და ერთმანეთს უნდა კარგი გაგებით დაუყენოთ საკითხი ისე რომ აქ რამე ჩვენი საკეთებელი და ვიღაცის საკეთებელი კი არ არის აქ არის ყველა საქმეს ლაპარაკო საერთო საქმეს ლაპარაკო რამე აქ როგორი რაღაცა ის სათაკილო გახდა პოლიტიკოსობა ამ ქვეყანაში და რაღაც საკითხი ისე დაყენება მოთხოვნა რომ ეს გავაკეთოთ ხმა მოგვეც მაგრამ ჩვენ არ გვეთაკილება რატო იცი ჩვენსას რამის კი არ ვითხოვთ კაცო ქვეყანას რაც ეხლა ჭირდება მაგაში ვცდილობთ, რომ აი ხო მობილიზება მოახდინოთ მაქსიმალური ყველა იდეური ეროვნული პოზიციის ადამიანებს და დაგვეხმარეთ მარტოები და არც ის ხალხი, ვინ ჩართულები არიან, ვერ გავქაჩავთ. აი ეხლა რომ გვიყურებთ, ხო, და ჯერ ჩართულები თუ არა ხართ, გარშემო გამოაფხიზლეთ ხალხი. ეგ ერთი დღე გვექნება მთავარი ბრძოლა და მაგერ დღეს გარწმუნებთ. ისეთი შედეგი უნდა დავდოთ, რომ ბევრი გაკვირვებული დარჩება რა, გაკვირვებული დარჩება და იმ ლიბერასტების გაფიტრებული სახეების დანახვა მარტო მაგადაც კი ღირს მარტო ამ ბრძოლის გაწევა. მე მინდა რომ რაღაცა უთხრა ჩვენებს ვიღაც იბრძოლებს ევროპისთვის, ვიღაც იბრძოლებს ბიზნესთვის. 26-ში მოდით და იბრძოლეთ საქართველოსთვის. ეგ არის თავარი რაც არის ჩვენი სათქმელი. მადლობა და ყველა მადლობა ყველა